კურსი შეუდგა გადაცემების კეთებას გია ჯაჯანიძესთან ერთად. ისევ იმედზე, ისევ ხუთშაბათს საღამოს 10 საათზე. Გასულ სეზონში არაერთი გადაცემა გავაკეთეთ ღვთის სასწაულებზე, მისტიკაზე, მოჩვენებებზე და პარანორმალურ მოვლენებზე. Საზოგადოების ინტერესი არ წყდება ამოუცნობი ფენომენის შესახებ. Ბევრი შეუცნობელი ამბები ხდება ჩვენს დროში. Didi shishia gavrtselebuli sazogadoebashi. Ra aris es? Vis atsqobs panika? Aris tu ara es qvelaperi adamianebis manipulirebis ert-erti sashualeba? Chven dges stumrebtan ertad bevr saintereso ambavs mogitkhrobt. Sanam stumrebs movitsvebt, gachvenebt ambavs, romelits samtredis ert-ert sopelshi khdeba. Sqara kursi Gia Jajanidzestan ertat sopel Ghaniridan. Turme am sopelshi tskhovrobden Erosi Manjgaladze, Jemal Ghaganidze da Nika Tsulukidze turme am soplidan qopila. Nu am shemtkhovashi movikitkhav Nikas da Baton Jemals. Ra chekheba mizezi, chemi ak qopnisa, chamovedit, rata vnakhot პატარა ნიკოლოზი, რომლის ოჯახშიდაც არის ძალიან ბევრი ხატი და ამ ხატებს დის მირონი. Ჯერ მე არ მინახავს ეს ყველაფერი, ვნახავ და თუმცა მე რას ვნახავ ჩემთან ერთად თქვენც ნახავთ და გავიგებთ რა მოვლენასთან გვაქვს საქმე. Მოკლედ, საქართველოში ძალიან უცნაური ამბები ხდება. Წამოდით. Მოგესალმებით. მოგესალმებით. Ნიკოლოზი რომელია? Გამარჯობა ნიკოლოზი. Როგორ ახართ? Მეც კარგად. Დედა რომელია? თქვენ ძანდებით? Როგორ დაიწყეს ყველაფერი? Პირველი ხატი რომელი იყო? ეს ყველაფერი მოხდა აღდგომის მეორე დღე. Როდის? Წელს. А, წელს. Დიახ. Ორ მაისი. Ის ხატები პირველად რომ წამოვიდა მირონი, ის აღებული არის ტაძარში. აღდგომის შემდეგ გამოდის ბავშვი და ხედავს, რომ მაცხოვრის ხატიდან მოდის მირონი. Ემოციებში ჩავარდა ბავშვი, მე სამსახურში ვიყავი და ბავშვი მირეკავს ტელეფონზე და მეუბნება დედა, ხატს ასეთი რაღაცა ჯდის. Ჯერ არ ვიცოდით მირონი თუ იყო. Უბრალოდ ხატს ვდილოდა. ხო და ჩავთვალეთ საჭიროდ რომ მამაოსთვის გაგოგებნებია ეს ამბავი. Და მოვიდა მე მამაო და რა თქვა? მამაო და რა თქვა და დაურეკოთ მეუფეს. ნახოთ მეუფე რას გირჩევს. მეუფეს დაურეკეთ და გირჩია მეუფემ რომ ეს ხატები წავიღოთ ტაძარში. დიახ. ხო და ის ხატები წავიღეთ ტაძარში. მაცხოვრის ხატი და წმინდა გიორგის ხატი. ამ ორ ხატს მოსდია და ნილო. და მე შემდეგ ამ ხატს წამოვიდა ნილოს სახლში. Ak devs pungji. Ki. A ar sheileba ukatsravat. Diaq mere ra mokhta. Nikolos. Ramdeni tslis khar? 12. Es qualaferi rodis daiqo. Წელს 2016 წლის 2 მაისს დილისხის ნახევარზე ხატები წმინდისას ტილორიცი წმინდა და ჩამომიცდა ხე. დიახ. და ეს იყო მაცხოვრის ხატი. თავიდან არ ვიცოდი რა იყო მირონი, უბრალოდ მქონდა შეხება ხატებთან, ვიყავი თავიდანვე მორწმუნე, მაგრამ მოცეს როგორც ასეთი არ გამეგო რა იყო მირონდენა, არ მქონდა გაგებული. დაიცვარა თანდათან ხატი და თანდათან კედლები ცვლდებოდა. მეუფის ლოცვაკურთხევით გადავაბრძანეთ პირველი მეორე ხატი ტაძარში. სახლიდან გადატანისთანავე ხატმა შეწყვიტა მირონდენა. А იქ ეკლესიაში? ტაძარში აღა? Მაგრამ იქ არის ეს. ის ხატების ვინ საიდან მოვიდა თქვენთან? ეს ჩვენ შეძერილი. Да როგორ ხსნი შენ თვითონ რომ სახლში დიოდა მირონი იქ შეწყვიტეს? რავი, ალბათ სახლში იყო მადლიდან. სახლში იყო. უფალმა მომზანებოდა. А, სახლში იყო მადლი და ეკლესიაში არა. А, მაგას კი არ გეუბნებით, უბრალოდ სახლში ინება უფალმა მომზანებოდა და მეფლი რო სა
Merec, ide orice runda vițcho. Ce am ovalit să de? Ai ieșit la șe bizele vițcho, tu rogura, rog. Ai ieșit la șe bizele vițcho, tu ეს სურნელი ამაში არაფერი არ ერევა. Არა, პირდაპირ რაც დის ეს არის უჭუჭლებში აწყვი. 133 ხატი ნახდება მირონდე. აი ამას ძალიან ბევრი ადამიანი არ დაიჯერებს. მე ვარ მართმადიდებელი, არის ხოლმე რომ რწმენაში ყველაზე დიდ მორწმუნესაც კი ზოგჯერ შეუჩნდება ხოლმე ეშმაკი. აი იმას ვისაც არ ჯერა, რასე უბნები? რავი, მთავარი რწმენა და ვისაც არ ჯერა. Შენ ხარ 12 წლის და ამ შემთხვევაში გამორჩეული. გამორჩეული იმით, რომ შენთან სახლში ხდება საოცრება, ეს ამდენი ხალხი მოდის, როგორც შენ ამბობ, განიკურნა ძალიან ბევრი. აი, თანატოლებთან როგორა ხარ? ჩვეულებრივად თამაშობ. Არა, როგორც ასეთი, რომ აი სულ სათამაშო დავდიოდი, ეგრე არა. მეგობრები? Კი, მყავს. Შენ თვითონ მყავს მოძღვარე? Კი, დეკანოზია გაგეჟვანია, ღვთისმშობლის ტაძარში. Და აღსარებას უბნები? Კი, აღსარებას მაზიარებელი ვარ. მაინტერესებს წეღან რატო იტირე? ხატებს როეხებიან ჭურჭელსაც კი ხელით, წყვეც ხატები დენას და მერე როეხებიან მე თვითონ ნერვიულად. ხო, მაგრამ მე შევეხე ფუნჩს. კი, ვიცი, 133 ხატს მირონიზეს და 17 ხატი შეახეს ჭურჭელზე ხელის დადებით. Შენ როეხები არ? Ჩვენ ოჯახში ცხოვრობთ მე დედა და мама, ჩვენ ხატებს ეხება წყვეც ხატები დენას. ადამიანები, რომლებიც აქ მოდიან, ალბათ ის რომ განიკურნონ და რაღაცა მერე მოდიან მადლობის სათქმელად ფულს გიხო. Ara? Ara, saertu. Ce s-a cerut cu tine? Sunt cu tine, dar apoi saertu. Tot în magazie și de ce s-a cerut cu tine? Am azi găsit că nu brazdebi, Nicolae. Ara, ეხლა ეს ხატები ძალიან ბევრი ალბათ ნაჩუქარია, მე მოაქვს და შემოწირული. ვიცი ყველა ხატი ვინ გაჩუქა? Რავი, კი. Tu გიფიქრიათ ამ შემთხვევაში თქვენ გეკითხებით რომ შემადგენლობა თუ დაინტერესდით. Კი, გიმასახეთ მაგაზეთში. Ხო, ერთი შემთხვევა. ერთ ბატონმა მოითხოვა რომ მირონის წაღება თუ შეიძლება ავადმყოფისთვისო. Ხო, და გავატანით მირონი. თურმე ნდომებია ექსპერტიზის ჩატარება. Მერე თვითონ დაგვიმალა ექსპერტიზის პასუხი წარდადგენილი და დაგვიმალა და მერე გვითხრა იმის მანათესამა რომ ექსპერტიზის აპარატში რომ შეუდიათ სასინჯაში აფეთქებულ აპარატს. აქ ყველა მართმადიდებლურია, ხო? არ ჩემ კანონიკური რომელია? რა ყოჩავები ჭიხა?
Ravici, Nicolos, didi madloba minda githra. Me mihariya ro gagitsani da vi megobrot. Imedia am ambavs vinme odesme agvixsnis. Tu rastan gvaqs sakme. Es ღვთისასწაულია tu ar vici me. Dazustebit veraphers getqvit. Me mkholot fakti gachvenet. Ughsovari droidan arsebobs mitebi mochvenebebze. Უცხო პლანეტელებზე და ამოუცნობ არსებებზე, რომელთა შესახებ გვესაუბრება პოეტი და ისტორიკოსი ერეკლე საღლიანი. მომბძანით ბატონო ერეკლე. Ძალიან აქტუალური თემაა დღეს საქართველოში მოჩვენებები, რეიკები, ძალიან ბევრი სულს ეძახის. Arada odidganve ცნობილია ეს ფაქტები სვანეთში და არსებობს რაღაც არგუმენტები და ამის შესახებ მინდა რომ მომიყვეთ. Და არა მარტო სვანეთში, კავკასიაში არის ბევრი რამ აი ამ სამყაროში ისეთი მოვლენები, რომელთაც მხოლოდ და მხოლოდ კითხვების დონეზე უწდებით ჯერჯერობით. ყველაფერი ეს არის დიდი გამოცდა ადამიანისა. Როცა ხდება გამოცხადება, რაც პირადად თქვენი გულისხმეთ, აი რაღაც მიზეზი ახლავს ამას. Ეს მოჩვენებაა თუ რეალურად ჩამოდიან კოსმოსიდან ან რაღაც განზომილებიდან შემოდიან? Ну ალბათ რაღაც ძალა, ენერგია შემოდის განზომილებიდან, რომელიც იღებს აი ასეთ სახეს და ჩვენ მერე ბოლომდე ვერ წვდებით მას. Sache იცვალა ამ მოჩვენებებმა. Ну სხვადასხვა სახელები დაარქვეს, ადრე ქალღმერთების სახელით ეცხადებოდათ, დევების სახელით, ჭინკები მოგიხსენებათ და დღეს ქვია რეიკი. Რას გვაძლევს ჩვენ ეს ყველაფერი? Ყველაფერი გვაძლევს იმას, რომ უფრო ღრმად ჩავწვდეთ საკუთარ თავსაც, გარე სამყაროსეულ მოვლენებსაც. Da, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე ბევრ მტკივნეულ კითხვას, რომელსაც აი ეს გამოცხადება აღძრავს, აი ამ კითხვებს უპასუხოთ. Ზოგს ხმის სახით ჩაესმის, ზოგს ესე იგი არასრული სახით ეცხადება, ზოგს უკვე ხორცქმნილიც ეცხადება. Ანუ აი ეს ხომ არ არის ზემოქმედება, იმიტომ რომ ერთ-ერთი ვერსიით ეს არის ადამიანების манипуლირების ერთ-ერთი საშუალება. დაშინდნენ ადამიანები, გარეთ არ გამოვიდნენ. თქვენ წახვედით ფილოსოფიურ ჭრილში, ძალიან საინტერესოა და გეტყვით ამასაც. იყო ერთი ქალი, რომელიც ხვდებოდა ასე, ღამე აშინებდა ადამიანებს, ახდენდა манипуლირებას. ნამდვილი ქალი იყო. ნახდი, არა, რეალური ქალი და მერე თვითონ მას გამოეცხადა მოჩვენება. Da, da, sajam, sakcielistvis. Tkven koniat shemtkhova. Absolutura da ra. Ai ertaderti, rotsa mtashi viqavit chven, gaielva gakrta, iseti utsnauri sinatle sertod, is artsheuliqo araferi ariqo, ai am sinatlem am chanchkeri shuagulshi gaiara. Meseti mskausi silamaze araferi ar minakhaus. Nu es bunebis silamaze iqo. Kho magram საქმე იმაშია, რომ იქ არც მთვარე იყო, მზე უკვე ჩასული იყო. აი რა სინათლე იყო ეს? არსებობს დაუშვათ სხვა განზომილება, რომელსაც ჩვენი გონება ვერ წდება. Და აი როდესაც უკვე ხდება პარალელური სამყაროების ურთიერთგადაკვეთა, აი ასეთ შემთხვევაში ესეთი ანომალიური მოვლენები შეიძლება იჩენდნენ თავს. თქვენ ბრძანეთ რომ არ გინახავთ? არ მინახავთ. არ გჯერათ? ჯერა როგორ, მე ერთს გეტყვით. ერთი ჩემი ახლობელი ბიჭი გახლავთ, ღამე მოდიოდა მთიდან, გზაებნა და ნაძვის ქვეშ გაათენა მან ღამე. Მე გამოსახულებას ვერ ხედავდიო. მესმოდა მხოლოდო რას ისურვებო? ურთიერთობას, ხორციელ ურთიერთობას თუ დაძმობასო? მე თავზარ დაცემული უპასუხობდი: დაძმობას. იმის შემდეგ უკვე ხმა გამშორდა. არც არაფერი არ მსმენია და მოხდა რა?
სამჯერმე ისეთ შემთხვევას გადაურჩი, სადაც 100-დან ერთხელ თუ გადარჩებოდა ადამიანი, ერთხელ მესროლეს კიდევაცო, 15-დან ამცდა ტყვიაო. მოხდა ის, რომ თავისთავად, როდესაც უკვე წამოვიდა მისგან სუფთა ურთიერთობა, სუფთა დამოკიდებულება, საზღაურიც იყო ასე. ერთ-ერთმა ჟურნალისტმა ინტერნეტ სივრცეში გაახმაურა ამბავი, რომელიც საზოგადოების დიდმა ნაწილმა არ იცოდა. რა მოხდა 1957 წელს? ამას თავად ჟურნალისტი გვიამბობს. მიშა რობაქიძე. როგორ ახარ მოგზაურობ? გეშინია რეიკის? მე არა. არ გეშინია, მეც არ მიშინია. თუ გეშინია მოჩვენებების? არ მეშინია. პირიქით მინდა რომ გამოჩნდეს. რატო? იგებს მოჩვენება უკეთესი იყოს ვიდრე ის ადამიანები, რომლებიც არიან ჩვენს გარშემო. და უფრო საინტერესო. უფრო საინტერესო იქნება მოჩვენებასთან ურთიერთობა. შენ ხარ ის ჟურნალისტი, რომელიც აქვეყნებდი ისეთ თემებს ინტერნეტით, რომელიც არავინ არ იცოდა. მათემატიკოსი ჟურნალისტი. მე მინდა რომ დავამტკიცოთ, რომ არსებობს კიდე პარალელური სამყარო, რომელიც დაუშვათ არსებობს ჩვენგან დამოუკიდებლად და ჩვენი ცოდნის მის შესახებ დამოუკიდებლად. დამტკიცე რამე მაინც ცოტა. Ну, ცოტა იცი რა არის, დაუშვათ ის ისტერია, რომელიც დღესდღეობით არის კუმიში, ბოლნიში, მარნეულშიც კი. არ შეიძლება იყოს შემთხვევით, ყველა იძახის ერთსა და იგივეს. ზოგადად ინფორმაცია სანამ გაჩნდა ტელევიზია, ხომ ვრცელდებოდა, ხო? აი ეს ფოტო, რომელიც ინტერნეტში გავრცელდა. ეს ფოტო ჩვენ გადავიღეთ. პოპულარული გახდა. ეს ფოტო ჩვენ გადავიღეთ კუმისის სასაფლაოზე. ჩვენ ვიღებდით იქ სტენდაპს. ამ მომენტში ჩვენ დავინახეთ რაღაც სუბსტანცია, ანუ ეს იყო мама ახალგაზრდა მამაკაცის სპორტული აღნაგობის რომელიც ჩვენ გვიყურებდა მას ეცვა რეალურად ჯინსები ეცვა სპორტული ჰქონდა უცნაურად გამწყენებული თვალები და როდესაც ჩვენ მივანათეთ ეს იყო აი ზურგსუკა აი როგორც ჩვენ ზურგსუკა ახლა შეიძლება კვამლია ხო კვამლია მაგრამ აქ მე დავინახე მაგრამ ჩვენ არ აღვა გარანტია იმისა რომ ეს არის იყო ადგილობრივი მოსახლე რომელიც ჩვენ გვითვალთვალებდა არ იყო უცნაური ეს გამოსახულება არა ეს იყო ჩოულებრივი აი ესეთი მეტრ 80-იანი ადამიანი. არაფერს არ ვიგონებთ. მოდი ეს 1957 წლის ამბავი მოგე. გია, მე შენ უარეს გეტყვი. აი 1957 წელზე რო ვისაუბროთ, ხო? ხრუშჩოვი, რომელიც ეჯიბრებოდა ამერიკას ყოველთვის და ყველაფერში და უნდოდა რომ საბჭოთა კავშირი ყოფილიყო ყველაფერში პირველი. ხრუშჩოვმა შეკრიბა მეცნიერებათა აკადემიის შემადგენლობა და დაავალა გინდა თუ არა იპოვეთ ეს რეიკი. снежный человек, оно товлис კაცი, ტყის კაცი, როგორც ჩვენ ვეძახით, ალტაიში. ეს დაევალა საუკეთესო სპეციალისტებს ამ დარგში, ანუ ესენი იყვნენ ანატომიის სპეციალისტები, არქეოლოგები, ანთროპოლოგები და გააგზავნეს ამ ალტაის ოლქში. ყველაზე წარმატებული ამ დარგში იყო ადამიანი, რომლის გვარი არის საპონოვი, რომელმაც იპოვა დიდი ტერფი. სავარაუდოდ ეს იყო აი ამ თოვლის კაცის ტერფი, რომლის სიგრძე იყო 55 სანტიმეტრი. გარდა ამისა, იპოვეს კბილი ამ რეიკის და იპოვეს ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ შეხება ამ რეიკთან. და შეხება იყო ყველანაირი, მათ შორის ინტიმური შეხებაც. და უკვე შემდგომ გამოქვეყნდა სურათები შთამომავლების, აი ამ შერწყმის ადამიანის და რეიკის. და მე მგონი დღესაც ცხოვრობს ის ადამიანი და რუსეთის ტელევიზია შესაძლოა აჩვენებდა ამ ერთ-ერთ არხზე იყო გადაცემა და ეს ბიჭი, რომელიც ახლა იქნება ზავარაუდოდ 58-59 წლის, ადასტურებს, რომ ბებია ჩემი იყო ნაჯვარი, თოვლის კაცის და ქალის, იქაური ქალის. და ამ ბიჭის ვიზუალი არის ესეთი, ნუ ძალიან ბანჯგულიანია. 57 წელი. 57 წელს მოკლედ წავიდა ის ექსპედიცია გააგზავნეს, რომელიც იყო მთელი წლის განმავლობაში იმ ადგილას ალტაის ოლქში. ჩამოიტანა ძალიან ბევრი ნივთმტკიცებულება იმისა, რომ თოვლის კაცი არსებობს, ანუ არა ერთი, რომელიც ადღაც დარბის. მთელი კოლონია არსებობს. და როგორც კი ჩამოვიდნენ, მთელი ეს მასალა გამოცხადა დახურულად. და დახურა უშიშროებამ, კაგებემ დახურა. ესე იგი, რომ არაფერი არ ყოფილიყო, მაშინ არ დაიხურებოდა მასალას. მასალები არის ინტერნეტში. დევს ინტერნეტში, ინტერნეტში არა მარტო ჭორის დონეზე, არამედ მთელი სამეცნიერო კვლევებია. ანუ შენ სერიოზულად ახარ. რა თქმა უნდა, ეს არის საინტერესო. დიდი ხნის განმავლობაში რეიკები, ან თოვლის კაცები, ბიგფუდები, ხო, არიან უკვე დაფიქსირებულები.
შესაძლებელია მათი კლონირება და მთელი დახურული ინსტიტუტები მუშაობენ იმაზე, რომ ისინი განავითაროს. პარანორმალური მოვლენების და არაორდინალური ადამიანების მკვლევარი ნოდარ მამისეიშვილი. Მობრძანით ბატონო ნოდარ. თქვენ იკვლევთ ანომალურ მოვლენებს, იკვლევთ აი ამ უცხო პლანეტელებთან დაკავშირებით ამბებს და მე მინდა უთხრა მაყურებელს და აქ ძალიან ბევრი ადამიანები გვესწრება და ნახეს, რომ ოთხი მიკროფონი გამოგიცვალეთ და ხმა არ მოდიოდა. რო თქვენ როგორ ახსნით ამას? კოსმოს არ მოსწონდა. არ მოსწონდა, რა არ მოსწონდა? არ უყვარს როგორც მის აიდუმლოებაში როდესაც ერევა ადამიანი. აა, თქვენ ხო ერევით ცოტა. ხო და აი მე გაჯავრდნენ. აა, გაჯავრდნენ? მაგას ხუმრობ თუ მართლა ამბობ? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამაში არის რაღაცა, როიტყვიან რუსულად რეზონ, რაღაც სიმართლის ელემენტი არის. ანომალური მოვლენები კოსმოსში არის ძალიან ბევრი და სხვადასხვა. მზეზედაც, მზე როდესაც თავის ძირითად ორბიტალურ კატეგორიიდან უხვევს, მთვარესთან დაკავშირებით როდესაც ხან შავ მთვარეს უწოდებენ, ხან დაკარბონ მთვარეს და ასე შემდგომ. და განსაკუთრებით ლამაზი არის ვარსკვლავ ცვლენა. ეგვიპტელებს უძველესი ცივილიზაცია თითქმის 1500 წლის წინ ჩვენ წელთაღრიცხვამდე შემორჩენილი აქვთ ერთი საოცარი თქმულება. ვარსკვლავები ცვენის დროს ეცემიან მიწაზე და დაცემის დროს გაიპობიან ორ ნაწილად, ქალწულად და ვაჟად. რას ამბობთ? და მერე როდესაც ისინი შეუღლდებიან, ამ სიყვარულით კვლავ ადიან ზესაში და ისევ ერთიან ვარსკვლავად სიმცირდება. ეგ ხო ზღაპარია ცოტა. ეს ხომ საოცარი ლამაზი ნათქვამია. მაყურებელს, რომელიც არის მარნეულში, სამტრედიაში, ქობულეთში და ნახეს ეს რაღაც მოჩვენება, რა უნდა ქნან იმ ადამიანებმა? მათ არ უნდათ რომ მის სახლს ქვა ესროლონ, არ უნდათ რომ აი ეს ვიღაც სკაფანდრიანი ადამიანი მათ ეზოში შევიდე. აი რა უნდა ქნან ამ ადამიანებმა? იცი რა არის, ვერ დაამყარებენ. იცით რა არის საქმე იმაში, რომ ეს ყველაფერი არის გამოგონებული. მაგალითად გამოგონებული, გამოგონებული. აი მაგალითად სკაფანდრიანი, რა თქმა უნდა, არ არსებობს სკაფანდრიული ადამიანები, არიან გამოგონებული. ასევეა გამოგონებული ფრინავითებში. ესენი სულ ყველაფერი გამოგონებული. ძალიან ბევრი ადამიანი იმასაც ამბობს, რომ ეს არის ეშმაკი, რომელიც ეჩვენება სხვადასხვა სახით ადამიანს და არის ავიძალა. და კი ბატონო, არ ვიცი ხო თქვენ რამდენად დაეთანხმებით ამ. კი ბატონო, ნუ ისეთ რა არის? ეშმაკი წარმოდგენა აი წარტაროზე და ასე შემდგომ იმდენად არის ჩვეულებრივად, რომ აი შუმერ იმდროინდელი მეცნიერებაში თუ შეიძლება ასე ითქვას, იყო 4000 კვადრატული კილომეტრის ჯოჯოხეთი, სადაც ბატონობდა არც მეტი არც ნაკლები, სადაც ბატონობდა ტარტაროზე ბატონო. იცით რაღაცას ესეც როყვებით, მერე იღიმით ხოლმე და რატომ არ იცით? ეს არის, ეს შესანიშნავია, ეს წარმოდგენა. ჩვენი ყველაზე დიდი შეცდომა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ არ აგვაქვს რწმენა ადამიანისა. როდესაც ადამიანი არის ღვთისშვილი და როდესაც ადამიანი რაღაცა საოცრებას აკეთებს, აუცილებლად მივაწერთ ხოლმე, რომ ის გუმანოიდმა გააკეთა, ის გააკეთა ვიღაცა ჩამოსულმა. არავის, ადამიანმა გააკეთა. ადამიანი ღვთისშვილია. იწამეთ ადამიანი. მეც არაფერს არ ავთხო საზოგადოებას. მისტიური ქალბატონი, რომელსაც ფრთები ჰქონდა, ის აფხაზეთში ცხოვრობდა და თავადი აჩბას საყვარელი ქალი იყო. ამ ისტორიას მოგვიყვება ჟურნალისტი აფხაზეთიდან ვანო ჩოკორაია. ძალიან მინდა მომიყვეთ აი იმ ქალბატონის შესახებ, რომელსაც ჰქონდა ფრთები და ეს მოხდა აფხაზეთში. კი, ეს მოხდა აფხაზეთში, სოფელ თხინაში, ოჩამჩირის რაიონია, 19 საუკუნეში. იყო ასეთ თავადი აჩბა, ის სამფლობელო იყო, ხშირად დადიოდა სანადიროდ და რამოდენიმე ჯერ შენიშნეს რაღაც არსება უზარმაზარი სიმაღლის, როგორც ამბობდნენ,
რაღაც დიდი თმები და ასე შემდეგ. მოკლედ სადეს ამის დაჭერა, მაგრამ ძალიან თხილი ყოფილა და ვერაფერი მოუხერხეს და მე ერთმა ამას ხალხი ხედავდა თუ ერთმა დაინახა? არა, ხალხი. Ну, რა თქმა უნდა, სანადირო თავადი ამალით მიდიოდა თავისი და უამრავი ხალხი ახლდა. ხო და ერთმა ხალხს ქონდა ფრთები. ეს შემდეგ ხო ნახეს, მაგრამ ჯერ არაფერი იცოდნენ ამის შესახებ, საერთოდ რა არის ეს. და ერთმა მოიფიქრა გლეხმა ასეთი რამ, თავისი შარვალი გაიხადა და დადო ტყეში ერთად ადგილას, სადაც ის ხშირად მოდიოდა ის არსება. ხო და აი ეს შარვალი დაინტერესა მაგას და მივიდა მაგასთან. ესენი უკვე მზად იყვნენ, დიდი უზარმაზარი ბადე ქონდათ გაკეთებული და ამ ბადეს მეშვეობით დაიჭერეს, როგორც ყვებიან ურტყეს კიდევაც, იმიტომ რომ თავი დაენებებინა, არანებებდა თავს. დიდი ძალის პატრონი ყოფილა. და ერთ-ერთი ვერსია არის ხო, რომ ფრთები ჰქონდა და როცა დაიჭერეს, წამოიყვანეს, ესე იგი ამოთხარეს დიდი ორმო, ზე დაადგეს რაღაც ხისგან რაღაც გაკეთებული. ერთ-ერთი ვერსიით, ესე იგი დაახლოებით 3 მეტრამდე ყოფილა. თმები ჰქონდა, აი როგორც იყვება, ნუ სადღაც 10 სანტიმეტრამდე რუხი ფერის და შავი კანი. ძალიან ძლიერი იყო. 3 წელი ეჯდათ ორმოში. 3 წლის მერე გამოიყვანეს და უკვე ისე შეეჩვია ხალს და ყველაფერს დამშვიდა. საფრთხეს არსაიდან ხედავდა. ხო და ჩვეულებრივი სოფლის მაცხოვრებელი გახდა, თან საკმა თან სხვადასხვა რას ლაპარაკ შეეხება, ხო რამ, ნუ დაახლოებით 30 წელი იცხოვრა, მაგრამ ლაპარაკი ისე ვერ ისწავლა. და აჩბას და ამ ქალის სიყვარული, ესე იგი 3 წლის მერე მიაჩვიეს მუშაობას, რაღაც წისქვილზე ტომარებს ეზიდებოდა 60 მეტრიანი ქალი. ხო, 50-70 კილოიანი ტომარებს ეზიდებოდა ერთი ხელი ჩოვლებრივად და ანუ 10 კაცის სამსახურის გაკეთება მარტო ამას შეეძლო. ხო და მერე მიეჩვია ჩვენში მოგეხსენებათ ნადიმი, დიდად პოპულარულია და როცა ნადიმს მართავდნენ, ხო? ამასაც პირველად რო შესავაზეს, მოეწონა ღვინო და შემდეგ ასმევდნენ ამას ღვინოს და რო დალევდა, თუმცა რაღაც განსაკუთრებულ ქალურ მიმზიდველობას იჩენდა. ხო და როცა იჩენდა ასეთ სიმთვრალეში, ასე ვთქვათ, ქალურ განსაკუთრებულ მიმზიდველობას, ესე იგი ურთიერთობა ქონია ამ თავად აჭბასთან. შვილები ყავდათ თუ არა? შეეძინა, როცა პირველი შვილი შეეძინა მაგას, თურმე ასეთი თვისება ქონია, მდინარეზე წაიყვანა, ზამთარი ყოფილა და იქ წყალში ჩასვა მდინარეში და რა თქმა უნდა ბავშვი გაცივდა და გარდაიცვალა. ამის შემდეგ შეეძინა 4 შვილი, 2 ბიჭი და 2 გოგო. ორის ბედი უცნობია, მაგრამ ეს ორი დაარჩენი ბიჭი და გოგო ტანია და ხვიტი დაარქვეს ამათ სახელი. გაიზარდნენ ჩვეულებრივ ადამიანებად. ეხლა შთამომავლობა. შთამომავლები ეხლა ცხოვრობენ ჩვეულებრივად აფხაზეთში. საიდან ჩამოვიდა ეს? ეს შემდეგი ამბავი. 75 წელს ბურცევი იყო ასეთი მეცნიერი და სადა საფლავის გათხრა. დიახ. მაგრამ ვერ იპოვა. როცა ვერ იპოვა ეს საფლავი, გადაწყვიტა რომ მისი შვილი ხვიტის საფლავის გათხრა. იპოვა თავის ქალა, წაიღეს აღწერა ყველაფერი ამაზე, მას აქვს რამოდენიმე სამეცნიერო ნაშრომი, მერე გახდა აკადემიის აკადემიკოსი, ხო და დაადგინეს კვლევის შედეგად, რომ ეს არის ნეანდერტალელი. ანუ ეს ქალი ნეანდერტალელი მოგეხსენებათ, ეს არის განშტოება, როგორც ვარაუდობენ, ხო პარალელურ ცხოვრობდა ძველ ადამიანთან და ეს 35000 წლის უკან გაქრნეს. სტუმარი მცხეთიდან გვეწვია, მას ბავშვობიდან რაც ესიზმრება მეორე დღეს უხდება. ბევრი ნაცნობებიც გაუფრთხილებია და გადაურჩენია. შეხვედრია სხვა ცივილიზაციის არსებებს და ამ თემაზე ის პირველად მოგვიყვება გადაცემაში. როდის დაგეწყოთ ეს სიზმრები? სხვათაშორის ბავშვობიდან. თითქმის უკვე ორი ცხოვრებით ვცხოვრობ. ანუ ყოველ ღამე სიზმარი და რეალური ერთნაირად. ყოველ ღამე ხედავ სიზმრებს.
ეს სიზმარი რეალურია? წინასწარ ხედავ სიზმარში მეორე დღეს რა უნდა მოხდეს. ჩემი სიზმარი, რომლითაც ბევრი გადამირჩენია, ბევრისთვის მითქვია, რომ ამ გზაზე უნდა წასულიყო და ამ გზაზე არ წასულა. სხვათა შორის მე თვითონ ჩემი თავით რომ გამომიყვანია მდგომარეობიდან. მე მყავდა მეგობარი ახლობელი ძალიან, ახალგაზრდა ბიჭი დედის ერთა, რომელიც გავაფრთხილე, თხოვე რომ გაფრთხილებულიყო, არ დამიჯერა და მოხდა ისე საოცრება. მაშინ სტუდენტი ვიყავი, სწავლობდი, მე თვითონ ავად ვიყავი, რომ მივედი ჩემი განკურნების მერე და დამხვდა ის ამბავი, რომ ეს ბიჭი გარდაიცვალა. ამან ძალიან ცუდად იმოქმედა ჩემზე. მითქვია, გამიფრთხილებია. გათხოვილიც ვარ, სამი შვილიშვილიც მყავს. ანუ წინასწარ ნახეთ თქვენი მეუღლე. ისიც ვიცოდი, რომ სამი შვილიშვილი უნდა მყოლიყო. ალბათ ყავთ ირგვლივ გარდაცვლილი ადამიანები, ახლობლები. სხვათა შორის მე მეუღლე მყავს გარდაცვლილი, თანაკლასელი ჩემი, 33 წლის გარდაიცვალა და დამესიზმრა, რომ მითხრა, როცა უნდა წავიდე იმ ქვეყანას და ჯერ რომ არ მელოდება მე სიკვდილი. მე თვითონ გადამხდა, დამესიზმრა, ეს უნდა შევეხო უცხო პლანეტელებს. დიახ. რო არსებობენ უცხო პლანეტელები სინამდვილეში. შეხება ქონიათ? უცხო პლანეტელები, მთელი ჯგუფი, უფრო სწორედ ფრინავი თებში, ძალიან უზარმაზარი. საიდანაც კარები გაიხსნა, გადმოცვიდნენ ეს უცხო პლანეტელები, გამომეკიდნენ დასაჭერად, უნდა ეთქვათ რაღაც და მე შეშინებული გავრბოდი, მაგრამ იმათ მაინც მე მიპოვეს, რაც არ უნდა დავმალულიყავი და მითხრეს ასე, რომ 40 წელს რომ გადავწდებოდი, წელს ქვევით უნდა ყოფილიყავი თაბაშირში. თაბაშირი ნიშნავდა რაღაც უნდა მომსვლიყო, ხო? მაგრამ ეს სიზმარი მე კი მჯერო და ჩემი სიზმრების, მაგრამ არ მივაქცია ყურადღება, წლები გადიოდა და მოხდა ის, რომ სულ უცბად მოულოდნელად დილით გათენდა, სარკეში ვიყურები და ასე ნახე, რომ გამობერილი მქონდა ყელთან. ეს მოხდა მოულოდნელად, გავხდი ავად, დავსივდი. მოხდა სასწაული კიდევ ჩემ ცხოვრებაში, რომელიც დაგეგმილი არ არის და ეს მოხდა სხვა სხვისი მხრიდან და ქალი ადამიანი, მე მინდა რომ მადლობა გადაუხადო სტუდიიდან, დღემდე ვეძებ ამ ადამიანს და გამოცხადებით, ეს ქალი ჩამოვიდა მცხეთაში და სახში მოვიდა პირდაპირ ჩემთან. ეს ფელმა მცხეთა მიწის. სიზმარში? დიახ, ეს არის ქალბატონი ლამარა კილაძე ველურიძე, რომელიც ხოროს ბათუმში. და არ ვიცი ეს ადამიანი დღეს სად არის. და ჩამოვიდა თქვენთან, იყო ჩემთან, მოვიდა პირდაპირ სახში, მარტო დმარტო და დარჩა მთელი ერთი კვირა. ეს დღეში მომარჩინა ბატონო გია. რა ქნა, რა შვებოდა? ეს ქალბატონი იყო ჯუნა დავითაშვილის ექსტრასენსი, იყო მოსწავლე და ამ ქალმა 4 დღეში მოგამკურნა, ასე თქვა, რომ უკონტაქტო მასაჟისტი იყო. ფული აიღო? არანაირი ფული. და წავიდა. უსახსროდ. რეალურად აი ამ სიზმრების შემდეგ რეალურად სად გადაეყარეთ უცხო პლანეტელს? გახსოვთ ალბათ სპიტაკის ამბავი. გამომეცხადა, აი კოსმონავტის ფორმა რო აცვიათ, თეთრი ხო არის, მაგრამ ეგეც სიზმარში ხო არ ნახე? არა, არა. ხილულად. ხილულად არ ვიყავი, არ მეძინა, მეშინოდა. მერე და გამომეცხადა ასეთი ცეცხლისფერი კომბინეზონი ეცვა. და თვითონ ფეხი იყო რამხლაი გოლიათები, ხომ იცით ბატონო? რა რამე გითხრათ? რამე მითხრა, კი ხელი დამეჭირა, ასე დამადო ეს ხელი, ხელი დამაჭო და მითხრა, რომ ნუგეშიდიაო. და როგორ გითხრათ, ქართულად გითხრათ? ქართულად, კი, რა თქმა უნდა. ასე დამეჭირა ხელი, ვიგძენი, რომ ძალიან ძიმე იყო და ხელს ვიღებდი, მაგრამ ვერ ავწიე ხელი. და ამ იმაში უკვე გამოვედი მდგომარეობიდან და რო შეხედე, აღარავინ არისო. თქვენზე ამბობენ, რომ რაღაცა მისტიური ძალებით მკურნალობს. რას ნიშნავს ეს? მისტიური ძალა, ეხლა ეს ალბათ რაღაცა კვალი დამრჩა, ეს ხელის დადება რას ნიშნავს? ა, მის მერე დაიწყე? დიახ, ეს მე ჩემ თავზე
ce tavze gamovțate. Răzm curnalov. Elementar lot, răgăț patarat kivis ganvicdidi da ușo dankbilis kivili an tavis kivili. Adamienebs igebdi? Ara, arts puli amighi, ara pe shinaur tsreshi, ratkma unda. Gartuli daavadeba samtsvera nervis anteba. Ase moxta. Da, tu când gankurne? Gankurne, samsahurci mi-e vedit, da, stilisti, gogoro, melic, gamtare bulici, da, se, bakon, da, hoeuli, da, uthari, irina, ramogi, vida, da, ase, didihani, o, samsahura, nervisante, bamako, ase, da, mintkice, so, da, arbiciura, da, mimarta, da, moix, se nimetki, uthari, da, moix, da, gogom, ragat, snairate, ce li, helit, ki, ratkma, unde, da. Imis mere am gogos ar dauchiulia. Adamiani romelits 12 dghe iqo gardatsulili. Is dghes chventan movida stumrat. Nino Getsadze. Chota utsnauria, ekhla rats unda kitkhot. Tken 12 dghe iqavit gardatsulili. 12 დღე არ ვიყავი გარდაცვლილი, კომაში ვიყავი 12 დღე. 3 დღე კლინიკური სიკვდილს, რა ვიცი, რამდენად შეიძლება რომ ესე დავარქვათ, არ ვიცი, მაგრამ როგორ იყო, იცით, რეანიმაციაში შეყვანიდან უკვე კალიდორიდან ხედავდი ჩემს ხეულს. Და ხედავდი იმას ყველაფერს, რასაც აკეთებდნენ ექიმები, ეს ჩემთვის არავის არ მოუყოლია. Ხედავდი ის ადამიანს, ვინც, ანუ მოხდა შემთხვევა ლიმონკაის როლ ესეზოში და შემთხვევით დავიჭერი. Თქვენ რას განიცდიდით? Მე თვითონ არაფერს, ეს ისეთი ის არის, ხარ ჰაერში და აწყდები აქეთ-იქით. Ხმას ვერ გამ, სხეულს ვერ გრძნობ ვერაფერს, გინდა რომ შეეხო, გინდა რომ მოეფერო ვიღაცას. Anu să pare adamian, anu geșo, horo, anu cargat var, da, ara peri, ara ese timagram, amas hola persum, holot, kevilit, grțna optore, ese ara, ara nairișe grțneba, ara peri, ara opila. Zalian sa siamonu, zalian sa intereso, tkomare obai, o, isruca, ragața. Mă picrop albat scheuli, dar odesat sulia modio, da, și le base de față. Ara, mi-e armina, ha, smara, zogadat scheul sruța da urep se uita, nu suli, o ce mi-e albat. Da, asta e gomare obașir, am de hase, avit. Am asper că tot timpul doar să amit că absolut urat ca și o leu. Adu, holodi cheț, armuțile. Ara, ara, holodi zepic, și nahlobes. Odesat ce mișuili și mai ucane, s-o trițele si o mașină. Mă arănairi reacția ar mkonda, ăla receptori gatișuli iqo. Veraperis ver ganvecdidi. Da, bavshi rodesa ce mai uqanes da shemeho khelit. Mkonda reacția tsremlipi tsamomevida toalebidan. Fizikurat is rashveboda. Ikidan me chemshus veperebodi da anu vekhebodi, mindota ro shemkhebodi, mara ise vera. Კივნეულად განიცდი ამას, როცა გინდა რომ ბავშვს გააგებინო რაღაცა და ვერ აგებინო. Მე მაინტერესებს სული როგორი იყო, ადამიანის ფორმა აქვს? კი, კი. კი, ჩვეულებრივ არის ადამიანის ფორმა, უბრალოდ კიდევ წევს გვამი ქვემოთ. Და როდის გამოხვედით? Სავარაუდოდ აი ამ მდგომარეობიდან, როდესაც ვიგრძენი რომ ჩემი შვილი ჩემს გვერდით იყო. Კაცი რომელიც paralelur samqaroshi mogzaurobs malkhas gvenetadze saotsari ambebi xteba tkuens tavs ratkmaunda saotsari aris chveni gagebit ratkmaunda chveni ubralo adamians gagebit saotsreba es ar aris e chovlebero mavlena aris tvis metqvelebashe ratkmaunda tu aris chon vitsit ro dartsmonebulos arsobos gmerti arsobos angelozebe tsabedi samushovot kanadashe me rotsedasa chavedi anadirshi es aris aliaskas anakhlos meik გამომეცხადა არ ვიცი თვალეთ ადამიანახია მე ის მითხრა რომ მე უნდა დავბრუნდე უკან რომ მე მეტად მნიშვნელოვანი საქმე მელოდება საქართველოში ანუ ეს იყო სხვა განზომილებიდან ეს მე ადამიანახია ეს მე ჩამესმა ხმა ჩამესმა ერთადერთი მე ხმა ჩამესმია მე დავბრუნდი საქართველოში რა თქმა უნდა 2005 წელში მოვიყვანე ცოლი რომელზედაც ძალიან გაბრაზდენ ასე ვთქვა. Მე გძნობდი რომ ის ანგელოზი რომელიც მე დამყვება მთელი ცხოვრება და რომელიც მე მიცავდა ყველა უბედურებისგან. Აი გაბრაზდენ მე არ მქონდა უფლება როცა მე მეყვა. Მე 13 წელი შვილი არ მყავდა გამეგე.
მე мама გაბრიელის საფლავსთან ვიყავი და თხოვე мама გაბრიელს გამეგე ჩემი მანქანით მივდიოდი მოხუცი ქალი დავინახე გავაჩერე მანქანა და გავაღე უკანაკარები და დედიკო მეუთხე დაბძანეთ მეთქი აქამა რომ მოიხანა გამეგე ამ ეს ქალი არ გამდა ჩოვლივი დანავაჭებული სახე ქონდა მაგრამ ისეთი ლამაზი ქალი იყო გამეგე ამქანა მე არ ჩაჟდა მანქანაში ამქანა მოგბრო დამლოცა და შენ ორ ანგელოსთან ბედნიერი იყავი რა ორგანიგებს მე რეგამეგე ხო და არ დაგნ ჩა მოხურე კარები და როდესაც ცოტა გზა გავდი და მე ვიგზენი დავატრიალე მანქანა და იქ არავი ნახარი ხო ორი თვემ გაიარა და ჩემო მეუღლემ გამეცხადა რომ შვილი ეს სამი წლის მე ხდება შვილი ყავს შვილი მე გვეყოლებაო ხო და ახლა ორი პატარა ანგელოზი მყავს გამეგე ეტა უფლის და мама გაბრიელის სხვა განზომილებით ხედავთ რაღაცებს თუ ხმა ჩაგესმით ფარშან სადღაც აგვისტოს თვე იყო, როდესაც უკვე დავწექე და უნდა დამეძინა, გამიყვანეს კოსმოსში გავედეთ. აი, კოსმოსში ეს არ იყო სიზმარი. მერე. ეს არ იყო სიზმარი. პირიქით, ახანა ვარ ჩვენ სიზმარში, მერწმუნეთ, ბატონო გია, ახანა ვარ ჩვენ სიზმარში. იმიტომ რომ იქენა იმდენი სიცხადე იყო, იმდენი სინათლე არის და იმდენად გონება, ჭრის და აი ეს პლანეტები, რომელიც მე მანახე ეს, რომელიც დაინომარ მერე, გეტყვის უთათ კოდა კონკრეტები. ესე იგი, არა, ერთი წუთი თუ უნდა ვთქვა. ეს ცხოვრება არის სიზმარი და სიცხადია კოსმოსში. აი გაცილებით. აი ხო ჩვენ სიზმარში ვარ? არა, ჩვენ არა ვართ სიზმარში, მე გავგან შედარებას. პლანეტები განლაგდნენ, 9 პლანეტა განლაგდა. ეს 9 პლანეტა პარალელური პლანეტები განლაგდნენ, ნახეთ. მე ამას ყველაფერს უყურებდი, ეს სიზმარი კი არისო. ეს პლანეტები დინომრა. ენო მაგა 3-იანი, შვედიანი, ხო? 2-იანი, 8-იანი, ხო? ესენი მე ამის ციფრები რო შეერთა, ყველა განორდა. ყველა პლანეტაზე არის სიცოცხლე. ჩვენ კამერას მოანათა და კენჭიც გვესროლა გია. აი ასე იდგა. მას ხელებიც გრძელი ჰქონდა. ჩოლობრივი მომალოიდები ერთა ჩავარდა. იყო დიდი არსება, რომელიც თვალებით ანათებდა, ამბობს გული წაუვიდა. ამ მილიციის უბოს ქვა ესროლა ბიჭებს. ისტორიული ქვა არის. იქ ჩასულები იყვნენ უფოლოგები, პოლიციელები, კრიმინალისტები, ცნობილი სახეები. საბოლოო ჯამში ჩვენ ვერაფერი ვერ აღმოვაჩინეთ. თუ ამ ადამიანს ცხოვრებაში აქვს მწვანე თვალები, მაშინ მისი თვალები ღამე ფოსფორისფერი ხდება და ასხივებს. ისინი ნამდვილად არსებობენ. უფრო მეტიც, ისინი ჩვენ შორის არიან. დადიან ჩვეულებრივი ტანსაცმელით, მაგრამ ჩვენ მათ ვერ ვამჩნევ. ой შემეშინდა როგორ შეიძლება გამოვარჩიოთ თუ შეიძლება გამოვიცნოთ ჩვენ ჩვეულებრივმა ადამიანებმა პოლიტიკოსები იტყუებიან თუ არა მე გასწავლი ახლა სქემას რომელსაც ადამიანები ყურადღებას არ აქცევენ მე მინდა მათ მიიღონ რჩევები ანდრეი ლომაისკის გასულ სეზონზე სხვა თემებთან ერთად ჩვენ პირველები შევეხეთ რეიკის მოჩვენებების თემას, რომელმაც მოსახლეობას დიდი პრობლემები შეუქმნა. ვაგრძელებთ დაწყებულ ამბავს. მოსახლეობა დღესაც პანიკაშია. ისინი ხედავენ უცხო არსებებს, რომელსაც რეიკს გარდაცვლილი სულს უცხო პლანეტელს უწოდებენ. დაზუსტებით არავინ იცის რა ქვია მას და ვისთან გვაქვს ჩვენ საქმე. ამბობენ ეს სატანური ძალაა და გამძვინმარებული ეშმაკი ერჩის ხალხს. თუმცა არსებობს კიდევ ვერსია, რომ ეს ყველაფერი ადამიანზე ზემოქმედებისა და მანიპულირების საშუალებაა. სპეციალისტები დამეთანხმებიან, ძლიერი შიშისგან ადამიანები შეიძლება სერიოზულად დაავადნენ. ხალხს შველა სჭირდება. შემოგთავაზებთ ჩვენი ჟურნალისტის ლელა ნინოას სიუჟეტს, რომელიც განმეორებით იქნება ნაჩვენები. ამ სიუჟეტმა ინტერნეტ სივრცეში დიდი პოპულარობა მოიპოვა. დუმალი, ამოუცნობი, სწრაფი. არავინ იცის სად ცხოვრობს და არავინ იცის ვინ არის. კომისის მოსახლეობას მოულოდნელად თავსადგება სახლში, ღიადდობებს ფანჯარას პირობითად იმისთვის, რომ ალბათ გაიქცეს. აღვიძებს მძინარე ოჯახს, გამოსცემს უცნაურ ხმას და გარბის. სხვა რაკურსი 4 დღე. ადამიანი მოჩვენების კვალდაკვალ. პოლიცია გამოძიებას მუშაობს, რომ მე მოსახლეობასთან მივიდა და მოსახლეობასთან ავა. ამოვედი, კარები დამხვდა ღია ესე.
ამბობდნენ ესე ესეთი ის არისო მანიაკიო ვიღაც დადის და არ მეჯერაფებ. დიდი ხმა იყო და როგორც გამოვიხედე თეთრებს ჩაცმული მაღალი მამაკაცი იყო მურივით ესვა სახეზე რაღაცა წითლათა ჰქონდა აქ ამ ადგილებში. იქიდან გადმოხტა აი მაგიდადე შიგნით და სამ ნაბიჯში რაღაც გაქრა უკვე ბაღისკენ იყო გასული იქით. დავიკუზე ქარამე რო ამოიღო და აი აქამდე გამოვედი და უკვე აქ აღარ ჩანდა. ეს ცელოფანი მაგალითად აქ ეგდო, ან ძეხვის, ან რაღაც ცელოფანია ნაჭამი და ეს ერთჯერადი ჭიქა. მსგავს ისტორიებს სოფელ კუმიში ბევრს მოისმენთ. ახლა იმის მაგივრად, რომ დიდს და პატარას ეძინოს, ყველანი ერთ ადგილზე იკრიბებიან. ორი კვირა აკუმისელები დღედაღამე მასზე საუბრობენ. გარეთ მამაკაცები ათენებენ, ოჯახში კი ქალები და ბავშვები. კრიშაძე დარღო და გადახტა ბავშვი. აი აქეთ ბავშვი გადახტა. თქვენ ნახეთ? კი, აიქ გადახტება და გარბის. ხმაისმოდა. ესეთი ხმაზე რო ყირო და ჰა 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 ესეთი რამე და ყმუილის ხმაისმის ხოლმე მარტო. პირობითად უცნობი სტუმრობის ფაქტები ექსკლუზიურად სხვა რაკურსის მაყურებლისთვის. მიკი ძალიან დავედი. ექვსი თვისტი სწორედ ამ სახურავზე გამოჩნდა, ისევე როგორც დღეს ამ ღამეს. მისი ლოკაციის ადგილი რა თქმა უნდა ხშირად არის სახურავი, რომ გითხრათ მყარი სახურავი ამეთქი მოგატყუებთ. არა, არა, მიდი, მიდი, რაფიდი. დექით და გავიგეთ, შუშების ხმა გავიგეთ, ჯახანის ხმა იყო. კედელზე რო აუძვერი, ზუსტად რო გააღო კარები და გარბოდა, მაგრამ სულ შავებიეცო აბსოლუტურად. გამოიქცა აქეთკი და გამოუყევი და წეღა კიდე აგიაგერ ნახეს. მასთან შეხვედრის შიშით, ბარებით, ფოცხებით, ჯოხებით, თოფებით, დანებით, რითაც შეიძლება რომ მოიგერიონ, თან დააქვთ და გვიყვებიან ამბებს, რომელიც თავდაპირველად სააგენტოების საშუალებით საქართველოს მოსახლეობამაც შეიტყო. მედია ალაპარაკდა, თუმცა ღიად ამ ფაქტებზე საუბარს თავად კუმისელების უმრავლესობა გაურბის, იმ მიზეზით, რომ მათი უსაფრთხოება იყოს დაცული. აგეხილები. ანჯერა იყო ესე ღია. ხა. მოწდა ვასწია რა. შემოიხედა ვინ არის და არა და მე შუქი ავანტეო. აქაო და წავიდო. წალკაში დაიკარგა 40 დღეა ბიჭი. თქვენ არ ქონდათ ეს სურათი ნანახი. ხო რა დაინახეთ რაღაცა შეშფოთდით და ნამდვილად ეს არის თქვენ ტაქსაოთ, ხო? მე მგონი რავი, თითქოს ამსგავსი. ზუსტად ამ ხელა წვერი ჰქონდა რა. რამდენი კაცი გეჩდათ მასთან ერთად მანქანაში? მარტო. თითქოს ფიქრობდი რომ შეიძლება მეთქი დამარტყას. შიში თმოდიოდი რა. იმაზე ამბობენ რომ არის ის დაბალი, ის ვინც დაკარგული იყო, მაგრამ ამაზე ვინც ნახა და ვინც შეხვდა, ამბობენ არის მაღალი რაღაცა გძელითმით. აი ეს პანჯრები ოღია, შეთკები ოღია. ყარები რომ გავაღე შიგნით. აი იქით გავე იქ. და აი ხელები დაიფარა ესე. ეხო კაპიში ხონდა მოხურული და უკან აქეთ გაიქცა, ქვევი წავიდა. დაახლოებით იქემოდე მეტრე 80 რა. შემეშინდა და ვერაფერი ვერ ვთხარი რა. აი ჯერ აღარ მეჭერა, ეს ჯულის ფიცავა რა. და მე ჩემთვის დნათეს მო რა. ის არის ჩატეხილი. ეს არის ხო ჩატეხილი. ეს ჩატეხილი არისო. უსაფრთხოება მოსახლეობის დაცულია. ჩვენი გადამღები ჯგუფი ერთი კვირის განმავლობაში მოსახლეობასთან და სამართალდამცავებთან ერთად პატრულირებდა მთელი ღამის განმავლობაში. სხვა ძალებიც ჩაერთო? არა, პოლიცია მუშაობს მარტო. მარტო აკაური გარდაბნის. სამ გარდაბნის პოლიცია მუშაობს. ناس რამეზომებს აპირებთ მე? არა. რა ეხლა განახებთ როგორი ხმა იყო? შენ გინდა ხო იკეთება ეს?
ჩემ ძმას დაუძახე მერე და რომ გამოვიდნენ არაფერი არ იყო და მერე დედა ჩემმა და აქ მეზობლის ქალმა დაინახეს იქითკენ გარბო და ვიღა ჩაეფს ჩაცმული კაცი. ხან ბენდენა აქვს საფარებული კაპიშონი გამოცმული. რა? ქეყები. იო. ქარა. ქარა, ქარა. დაზე გამოიქით. ცხვარაკურსის გადამღები ჯგუფი ჩვენს მოსახლეობასთან ერთად პატრულირებთ. რა იქნება ხვალ არავინ იცის. ყოველ შემთხვევაში კუმისის მოსახლეობა ნამდვილად შეშინებულია. ჩემი კოლეგა ლელა ნინუა. ლელა, იყავი კუმისში და რა ნახე? რას ამბობდა მოსახლეობა? ყველაფერი ერთად ძალიან საინტერესოა და დღეს აქტუალობას არ კარგავს ისევ ეს თემა. მოდი თავიდან დაიწყე. თავიდან დავიწყებ იმით, რომ დამიკავშირდა პროდიუსერი მაია სტეფნაძე და მითხრა გაიგე რა ხდება კუმისში, მოჩვენება დარბის და აშინებს მოსახლეობას. ერთი სიტყვით შეიძლება იყოს დაუჯერებელი ხო ყველასთვის ეს ფაქტი, მაგრამ დასაზვერად წავედით იმ დღესვე. როგორც კი ჩავედით, რა თქმა უნდა გამგებელი მოვიკითხე, რომელიც გარგვირბოდა. გამგებელი რა შუაში? კომენტარისგან თავს იკავდა, იმიტომ რომ პირველი პირისგან მიგვე ხო ინფორმაცია, არა მარტო გამგებელი, არამედ ძალიან ბევრი წყარო მოვიძიეთ, საიდანაც შეიძლება და მაქსიმალურად ინფორმაციის მოპოვება. თუმცა მოსახლეობა ერთდაიგივე სწყვებოდა, გაურბოდნენ კამერას, არ უნდათ ღიად ამ თემაზე საუბარი, არ ვიცი რატომ, მაგრამ ცოტა ასე ვთქვათ, გვეუცნაურა ეს. და დარჩით ღამე იქ. დავრჩით ერთი ღამე არაგია, 6 დღე და 4 ღამე გავათენეთ. კუმისის მოსახლეობა დაგვემოწმება. ანუ ვერ იპოვეთ თვითმხილველი, რომ იქ რაღაცა დადიოდა. თვითმხილველი კი არა, ჩვენ კამერას მოანათა და კენჭიც გვესროლა კია მე 4 ღამეს. ჩვენმა ოპერატორმა დააფიქსირა ეს ხმაური, იყოს როლაც, ეს სიუჟეტი ძალიან კარგად ჩანს. ნუ სროლა ვინისტრო და მოსახლეობა, იმიტომ რომ ვერავინ ვერ ეუბნებოდა მოსახლეობას, რომ შენ თავი არ დაიცვა, იმიტომ რომ ის არის პანიკაში. მოდი მივიყვოთ მაშინ ფაქტებს, ხო? ეს ალბათ უფრო საინტერესო, რაც კადრს მიღმა დარჩა. რა დარჩა კაცო? რა დარჩა და უძილო ბავშვის თვალები, შეშინებული ქალები, ასე ვთქვათ, ამ სიცხეში ჩაკეტილი ჩარაზული კარები. იქ ვიღაცას ენა ჩაუვარდა. ენა ჩაუვარდა. კი, აი ესეთი ძალიან ბევრი ფაქტი არსებობს. Ну არ იყო პანიკა უბრალოდ. პანიკა იყო, გია, გეთახმები, იმიტომ რომ ნახე სიუჟეტი ჩანს, რომ ადამიანი ერთი ამბობს, რომ აი იქ არის. და ბრმათენდობოდა ყველა, იქ არის. შემდეგ ამ ამბავს, რომ იქ არის. სულაში ხო არ იყო საერთოდ? მრჩებოდა ესეთი შთაბეჭდილება, მაგრამ ფაქტი იყო, რომ ის ნაკვალებს ტოვებდა. ჩვენ ნაკვალებიც გადავიღეთ ადამიანის ფეხის დიდი ზომის ნაკვალები. დატოვა მან, დატოვა ერჯერადი ჭიქა, დატოვა ერჯერადი ჭიქა რაღაც. ხო, და როცა, ნუ სადღაც იყო მიტოვებულ სახლში, სადაც დატოვა ფაქტი. დაუარდა ეგრეთ წოდებული ფორმა. ბევრი ამბობდა, ერთი ამბობს, რომ რაღაცა თეთრებში იყო ჩაცმული, მეორე ამბობს, რომ თავზე წამოფარებული, შავებში ჩაცმული, მაღალი 2 მეტრამდე ადამიანი იყო. ნახე, როგორი რაღაც ხდება, როცა შედის ვიღაცის სახლში, უყურებს მძინარე 80 წლის მამაკაცს. ყველაზე ნიშანდობლივი ის არის, რომ ყურადღება მისაქცევი ყველგან, სადაც შედიოდა, ველგან ტოვებდა ფანჯარას ღიას. ანუ იქ სადაც ფანჯარა ვერ გააღო, არ შედის. ანუ ეს იყო ალბათ გაქცევისთვის რაღაც საშუალება, ხო? გასაგებია, მაგრამ ნუ შეხარ ჟურნალისტი და არაერთ თემაზე გისაუბრია. პირველი ვერსია იცი რა იყო, რომ ეს იყო ვიღაცა, რომელიც იქ ცხოვრობდა, ან ერთ-ერთ ზეც ჰქონდათ, რომ მამიდამისთან გაიზარდა და მერე დაიკარგა. ჩვენ ძალიან კარგად ვინით, მაგრამ ესეც გამოირიცხა, რომ ეს ადამიანი სახლში აღმოჩნდა. მან იცოდა ზუსტად, სად შეიძლებოდა გაქცეულიყო, სად იყო გადასავარდნი ხევი. აი ეს თვალებიც, რომელზედაც ამბობენ, შეიძლება იყოს რაღაცა მანათობელი, რომელიც გზას ანახებს მათ და ასე შემდეგ. რეიქს აქვს იგივე თითები ფეხზე. ჩვენ ნაკვალევი გადავიღეთ, მე ძალიან მინდა დავიჯერო, მაგრამ აი საიდან შემოვიდა რეიკი, როგორ, მაშინ როდესაც აქ ახლა უცებ რეიკია, შემდეგ ორ წამში არის იმ სოფელში, ამდენი ერთად ხო შეიძლება არ იყოს? ფანტასტიკურია და კარგად გრძნობ თავს. ჩამოსულიყო რეიკი ან ექსკლუზივი. სხვათაშორის ვისაც არეშინია, იმასთან არ მიდის და ამიტომ უნდა გვეშინდეს. და სხვათაშორის შენი გაკეთებული სიუჟეტი ძალიან პოპულარული გახდა ინტერნეტ ქსელში.
და იქამდე რომ სხვადასხვა არხებმა აიტაცეს და გააკეთეს. Ну, ეს არ არის ცუდი რომ გააკეთეს, ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი ჟურნალისტი დაინტერესდა, იქნებ მივაგნოთ რა ხდება და როგორ ხდება. მეც წავედი და გადავიღე ძალიან საინტერესო ადამიანები, თუ რას ყვებიან ეს ადამიანები, ნახავთ ახლა სიუჟეტს. მას შემდეგ რამდენიმე თვე გავიდა, თემა აქტუალობას არ კარგავს. ჩვენ გადავწყვიტეთ თავად გვენახა ის ადგილები, სადაც რეიკი ნახა მოსახლეობამ. მოკლედ ზვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვიმყოფებით სოფელ ყიზილაჯილოში. მოვყევით ხმას, რომ აქ თითქოს დადის რეიკი, აქ თითქოს დადის სული. ძალიან ბევრ საუბრობენ, ერთი სიტყვით არ ვიცი ეს ყველაფერი მართალია თუ არა, ეს ყველაფერი მოიგონეს თუ არა და საერთოდ რა ხდება. ჩვენ გავაგრძელებთ ახლა სოფლებში სიარულს და გავიგებთ, იქნებ მივაკვლიოთ. ზოლში პატარა ჩავხართ მეთქი და ახა რამხელა. დიდი ვარ? არა მაგა. თქვენ გაგიგიათ ალბათ რომ აქ რაღაცა მოჩვენება დადის, რეიკი დადის. დაიგეთ ესეთი რამ? გამიგია, მაგრამ ყვილი ეს ყველაფერი. რისთვის არის საჭირო? ალბათ პანიკა რო შეხდნენ, რაღაცა გამოიწვიონ ხალხში. თქვენ გსმენიათ რეიკის შესახებ, მოჩვენება რომ დადის? კი. და როგორ ფიქრობთ, ეს სიმართლეა? არა. რატომ მოიგონეს? კი, მსმენია ამაზე. ზოგიერთები ამბობენ, რომ დიახ, ასეთი რამ მართლაც არსებობს. ანუ საუბრობენ? კი, ამაზე საუბრობენ. და არ უთქვამთ, როგორ გამოიყურება? არა, ამაზე არავის უსაუბრია. გამიგია, გამიგია, მაგრამ მე ჯერ არ მინახავს. ანუ საუბრობენ ამაზე? საუბრობენ. ეს ყველაფერი სიცრუეა. სიცრუე არა. აქ ხალხს უყვარს რაღაცეების გამოგონება და როგორც ჩანს ვიღაცას რაღაცა მოეჩვენა. და რატომ იგონებენ? არ ვიცი, ყველა უმუშევარია, საქმე არაფერი აქვთ და იგონებენ რაღაცეებს. აქ ხმები დადის თითქოს ვიღაცამ რეიკი ნახა, მოჩვენება. თქვენ გსმენიათ ამაზე? გამიგია, მაგრამ არ ვიცი ვინ ამბობს და რას ამბობს. პრაქტიკულად საკუთარი თვალით არავის უნახავს, გადმოცემით იციან. ერთ საღამოს აქ ერთი ადამიანი მოვიდა, ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო. ექიმებს ეჩხუბებოდა, ამბობდა რომ მამას მათი დახმარება სჭირდებოდა. ექიმებმა უთხრეს ადგილზე მოეყვანა ეს ადამიანი, მაგრამ ის მათ ეუბნებოდა რომ მას გადაადგილება აღარ შეეძლო, გონებას კარგავდა, ენა უვარდებოდა. და როცა ექიმებმა მიზეზი ჰკითხეს, გაირკვა რომ მან ის ნახა, ვიზეც თქვენ საუბრობდით. გამოდის რომ მან რეიკი ნახა და გონება დაკარგა. და როგორ არის ახლა? გამარჯობა, გამარჯობა, როგორ ხართ? თქვენ გსმენიათ არა რეიკზე? რაღაც მოჩვენებაზე, რომელიც თითქოს აქ დადის. პანიკაა ხომ? რატომ ნერგავენ ამ პანიკას? ეს იცით რატომ? რომ ხალხმა აღარ იფიქროს შიმშილზე, სიცივეზე, უმუშევრობაზე, რომ ყველა ამაზე ფიქრობდეს და ამაზე საუბრობდეს. დიდი მადლობა. ამბობენი შინა ხალხი გავედით გარეთ რამე და და ვიშინე წინი მაგ ბავშვები მაგები ჩვენ ნანანი შინია გარგავედით სახლიდან. მეც შინია სახლიდან მოვედი. შენ დღეს შინია? მე შინია დღამენ სახლიდან უკვე პოლიციი არ გავედი. მე შინია. გამარჯობა. როგორა ხარ? თქვენ ნახეთ ეს რეიკი? ადამიანს არ გავდა. დიდია? კი, დიდია, სადღაც 2-3 მეტრი იქნება. თვალები ჰქონდა დიდი და წითელი. და ეს განსაკუთრებულად ასე ჰქონდა. სად შეხვდით თქვენ მას? მე ვიყავი ჩემს ნათესავებთან. ნასვამი ხომ არ ყოფილხართ? არა, ჩემთან სხვა ბიჭებიც იყვნენ. ჩვენ ვიცოდით რომ ის სადღაც ჩვენთან ახლოს იყო. მე ფარანი ავიღე და ეზოს გადავანათე. ჭიშკრის მიღმა დავინახე, იქ იდგა. იდგა? და როგორ გაიქცა? აი ასე იდგა. მას ხელებიც გრძელი ჰქონდა. მას შეეშინდა და ამიტომ გაიქცა თუ როგორ? მე მერე გონება დავკარგე. 10-15 წუთი ასე ვიყავი, მერე წამლები დამალევინეს და გონზე მოვედი. ბიჭები ფანრით გაეკიდნენ, მაგრამ ის გაუჩინარდა, თუმცა 2-3 დღე კვლავ ჩნდებოდა. თქვენ ისევ ნახეთ ის თუ სხვებმაც დაინახეს? არა, სხვებმაც ნახეს. 5-6 კაცმა ნახა. ხედავდნენ როგორ დაფრინავდა ჰაერში, როგორ სწრაფად გადაადგილდებოდა. არაფერზე არ საუბრობდა? ან იქნებ გემუქრებოდათ? არა, თითქოს მზერით დამარტყა და მე მიწაზე დავეცი. აი როგორც კენგურო, ხომ იცი? დიახ, დიახ. როგორც კენგურუს ისეთი სახე ჰქონდა. მას მთელ სხეულზე თმა საერთოდ არ ჰქონდა. მუქი იყო? თითქოს შოკოლადისფერი. შოკოლადისფერი? ამ ყველაფრის მერე მე მანქანას ღამე ვეღარ ვატარებ. საღამოს სიარულსაც ვერიდები.
რეიკი მართლაც არსებობს. ჩვენ ამაზე ინტერნეტში ვკითხულობთ, სხვადასხვა ტელევიზიასაც უყურებთ, მათ შორის იმედსაც. ის არ გავს ადამიანს, სულ სხვა არსებაა. ისე არ დადის, როგორც ჩვეულებრივი ადამიანი, როცა გარბის ფეხებსაც იშველიებს. მე ინტერნეტში წავიკითხე, რომ რეიკი სხვადასხვა შეიძლება იყოს. ზოგი პატარაა, ეს კი ძალიან დიდი, მაღალი იყო. დიდი რეიკი არა? იქნებ რეიკი არისო. არ ვიცი, ასეთი რამ ცხოვრებაში არ მინახავს, მაგრამ მე როცა ინტერნეტში ვნახე რეიკს მივამსგავსე. გვანან ერთმანეთს? კი, ძალიან გვანან. არავინ არ თქოს, რომ ადამიანებს არაფრის ეშინიათ. მე პირადად არავის მეშინოდა ალაჰის გარდა, მაგრამ ახლა მისით შემეშინდა. ძალიან დიდი მადლობა, ღმერთმა სიკეთე მოგცეს. ხვარაგურცი გია ჯაჯანიძესთან ერთად ჩამოვედით მარნეულში და ჩვენც ვეძებთ რეიკს. ნახავთ, ეს ყველაფერი სიმართლეა თუ არა. და კიდევ ერთი თვითმხილველი, რომელმაც აი იმ ბენზინ გასამართ სადგურთან ნახა რეიკი. გამარჯობათ. თქვენ ნახეთ რეიკი არა? დიახ. და როგორ გამოიყურება ის? ჩვენ აქ ვიდექით, როცა ის ამ მინდვრის მიღმა გამოჩნდა. ჩვენ მანქანიდან გადმოვცივდით, გაურბოდით. რაღაც უცნაური ხმა იყო. სხვებმაც დაინახე ეს? დიახ. და როგორ გამოიყურება? გამხთარი და დიდი იყო. და სახე? სახეზე ვერ აღწერ, აქედან ვერ დავინახე. ისე აქ სხვა ქალიც იყო. იმ ქალმაც დაინახა? კი, იმანაც ნახა და შეშინებულმა ამ ტერიტორიაზე გადმოირბინა. და ეს ყველაფერი დღის რომელ მონაკვეთში ხდება? ეს იყო საღამოს. მარტო ერთხელ გამოჩნდა? კი, მე მხოლოდ ერთხელ ნახე. პატრული თუ გამოიძახა ვინმე? კი, პატრული აქ იყო, კრიმინალისტებიც აქ იყვნენ. ის ისე დარბოდა როგორც კატა. როგორც კატა ისე დარბის არა? დიახ, ძალიან სწრაფად მოძრაობს. და ის შავი იყო, თეთრი თუ რა ფერის? მუქი იყო, შავი ფერის. და ტანსაცმელი როგორი ეცვა? თუ საერთოდ არ ეცვა? შავი ტანსაცმელი ეცვა. რო აღარ არის ჩვენი ეგი რო წავიდა. იყო რო. არა, იყო რაღაც მეცნიერის იყო ჩავასული და გამოიკვლია და წავიდა. და რაო, რა თქვა, რო შესაძლებელია რო ესეთი რამე იყოსო? ჩვეულებრივი ჰუმანოიდები ხარ ჩავასული. ბევრი ალბათ ერთი კი არისო, იყო ერთი 10 ადამიანი. ეს ვინ თქვა? მეცნიერებმა. ა რამდენ ხანს იყვნენ მარნეულში? სადღაც ერთი თვე ჩავასული. ერთი თვე დადიოდნენ. ხანი შეხო. და რას აკეთებდნენ არ ვიცით. არაფერს. ერთ ჩემ მეგობრის სახლში შევიდა. და თავის მეგობრის გამოელაპარაკა რაღაც წაიბურა და მე მეცნიერი იყო ჩავასული და რაღაც საზომი ხო და ჩავატანები რა იმისი. მუხტის და რაღაცის და აქ იმხელა მუხტი არისო და იმხელა მუხტი გადასან გოგონასო რომ 30% რომ გამოიხელოს იმისიო თვალებიც ესეც დაანთოს რა. ეს მეცნიერი ქართველი იყო? შონია იყო. აა. ნუ შეგეშინდებათ. ჩვენ წავკისში ვართ. ვიმყოფებით იმ სახლში, იმ ეზოში, სადაც მოჩვენება მოდიოდა. არ ვიცი, მოჩვენება იყო თუ რეიკი. ჩვენ მოვედით და ვესაუბრებით ქალბატონ ეკას, რომელიც გვიყვება და გვარწმუნებს, რომ ამ ეზოში სასწაული რამ ხდებოდა. ეს ხდებოდა ორი კვირის წინ. ყოველ ღამე პირველი საათში მოდიოდა ჩვენ სამთან ახლოს და უშვებდა არაბუნებრივ ხმებს. ნუ ეს იყო სასწაული. გვეღუძებოდა ღამე, შეშტებზე ბრახუნი, ტყემლის ხეზე ადიოდა და იქიდან ღამე ისმოდა აი კურკების ესეთი ტყევის ხმა. ჭამდა ტყემას. ჭამდა ტყემას, რომელიც მე დასაკრეფოთ რომ გადავედით, აღარ დავხვდა არაფერი და აი ამ ეზოში ბალახი იყო გადაწერილი. ანუ აკვალები ესე პირდაპირ გამოკვეთილად არ ჩანდა, მაგრამ ეთყობოდა რომ რაღაც დიდი იყო გავლენა. აი პირველი დღე გაიხსენეთ, როცა ეს უცნაური ხმა. პირველ დღეს ტელევიზორთან ვიჭექით და შემოგვესმა ესეთი ყივილის ხმა. ყვირილი, აი ოღონდ ეს მარტო თქვენ არა ხა? არა, მარტო ჩვენ არა, მარტო მე კი არა, მთელ სოფელს ესმოდა ეს. მარტო ჩვენთან ხა შეიძლება ვიღაცა მიფიქროს რომ მოეჩვენა რაღაცები, მაგრამ ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ აქ მთელ სოფელს ხوار შეიძლება რომ მოეჩვენოს. ყველამ ნახა ეს, ყველამ გაიგო, მეზობელმაც დაინახა, იმიტომ რომ მეზობელს ჩამოუხვდა წინ და ამ ახალგაზრდა დაინახა მეზობელმა. დაინახა მეზობელმა, იყო დიდი არსება, რომელიც თვალებით ანათებდა, ამბავში გული წაუვიდა, ისე ცუდად გახდა და მერე გადახდა, დიდი ნახტომი იყო. ანუ იმდენად სწრაფად მოძრაობდა, რომ ამის დაჭერა შეუძლებელი იყო, იმიტომ მთელი სოფელი ფეხზე იდგა.
რომ ეს დაეჭირათ და ენახათ რა არსება იყო, მაგრამ ვერ შეძლეს. აჩერებდა ძაღლებს, აი ამ ერთი ყმუილის ხმით ძაღლი ჩერდებოდა და იწყებდა წკმუტუნს. თქვენ ძაღლი ყავთ, ხო? ჩვენ ყავს. და რა შვებოდა ძაღლი? იწყებდა ტირილს, აი წკმუტუნებდა ძაღლი, წარმოდგინე და მერე უკვე სიჩუმე. მეზობელთანაც იგივე ხდებოდა. ეს ამდენად გრძელდებოდა. ორი კვირის განმავლობაში პირველი საათის მერე 4 საათამდე გრძელდებოდა. და თქვენ გამოიძახეთ პატრული. გამოიძახეთ პატრული. და რაო პატრული? პატრული მოვიდა, ნუ პატრულისთვისაც წარმოუდგენელი იყო ეს და გითხრა რომ ეკნებ რამე ცხოველი, ან მელი, ან გელი. მაგრამ ახლა ჩვენ არ გვეშლება. მელია ხეზიავიდან ტყემას ჩამდა. ხო, ახლა ჩვენ არ გვეშლება ნამდვილად აქ არც მელი ისმა და არც ინგლისი, იმიტომ რომ ამდენი წელიწადია ვისვენებ და ისედაც მოსმენილი ვარ და ნუ წავიდნენ და გითხრეს რომ თუ ისევ გამოშდება დაგვირეკეთ და მოვალთ, მაგრამ ნუ ეს დარეკვა და მოსვლა ამის ესე ნახვა აქ თუ არ ჩაუსაფრთებოდი. ნუ პატრულმაც არ დაიჭერა. აი მე შემილია თანამოც თქვა რომ ეს არ იყო ადამიანი. რა ვიცი, სიმშვიდეს გისურვებ. დიდი მადლობა. გისურვებ თუ აღარ მოვიდეს და ეხლა. რა ვიცი, ეს ვიტოვებ რომ არ უნდა მოვიდეს. კარგი. სხვარა კურსი ჩამოვიდა სამტრედიაში. ჯიხაიში ვართ ეხლა ჩვენ და მოგვასწავლეს ადგილი, სახლი, სადაც რეიკი სტუმრობს ხოლმე. მე არ ვიცი აქ რეიკი როგორ მოვიდა, ჩვენ გძლივს მოведით. ესეთი გზა, მაგრამ ну рейки рис рейкия რომ არ მოაგნოს იმ ადგილს სადაც მას სიამოვნებს. რა თქმა უნდა ხუმრობთ. მოკლედ მოведით ზვიად რუხაძის სახლში და მოგვიყვება როგორ მოდის აქ რეიკი. ბატონო ზვიად. ისმეთ, ბობძან, ბობძანით. გამარჯობა. გამარჯობათ, როგორ ბრძანდებით? კარგად. გამარჯობათ. გამარჯობათ. როგორ ბრძანდებით? თქვენ თუ გნახავდით, არ მეგონა ნამდვილად. ნამდვილად ფანგელოდი. სტუმრად ვარ და გვაშინებენ ხოლმე. აჰა, გეშინიათ? არა, მაგაზეც. აგი ამას მოხდა წელში. ეს რა არის? აი, მაგი მესულა ერთხელ. ეს რეიკმა? რეიკი ფიახლა მაგა. რა ქვია? ჩვენ მაგდუს უძახით. მაგდუს? ახალი სახელი შევხვდით მაგდუს უძახით და ემაგი მომარტყა მე რო. მაჩვენეთ ის ადგილი და რა მოხდა საერთოდ? აბა რა დაღამდებოდა, ქვევს გესროულებოდა რაღაცა. თან მოაკარკუნებდა ხა რაღაცა. ვაო, ოღონდ თქვენ ტელევიზორში ეს არ გენახა. არა, არა, მანამდე ის. ვიღაცა ისროდა ქვევს. ხო და უფრო ყურადღება მივაქცით რა იყო, რა ხდებოდა. ხო. ხან მე რა გეგმიკეთით თან თოფი ვესროლე, თოს რო ვესროლებოდ, ქვას ვესროლებოდ და რაღაცა მე რო ვასაკეთებ. და ხედავდით? აი, ერთხელ ოჩემყოთა და დანახი ასე მაღალი იყო და წულთვალებიან კაცი იყო, რა ბიჭი იყო ახალგაზრდა. წულთვალებიანი? და ეს წითელი თვალები აქვს? არა, წითელი ახლა არ ვიცი, ეს თვალები ფარით და ვინახი, რა ფარი როა? რა მაინტერესებს იცი? ხორცი, ნამდვილი ადამიანი იყო თუ? კი, კი, იყო ნამდვილი და ფეხის ნაკვალებსაც გგებულობდი თაში. ჩვენ ვიყავით მარნეულში, ვიყავით კუმისში, ვიგებ დავრეკეთ ძალიან ბევრ ადამიანთან და ისინი ამბობენ რომ არის 2 მეტრიანი. ხო, მაღალი კი. მაღალი არის. ტანზე არაცვი, არაფერი აქ სლიკინან კანი. არა, შავი რაღაცაა. ეს შავიც გითხრეს ცოტათი. ოღონდ ამტკიცებენ ისინი რომ არ არის ადამიანი. არა, ადამიანი მე მგონი არის, როგორ არ იქნება ხო? ხარ იმხელა ქვესროლოს, აგე ქვევი იმხელ მას სული იყოს აბეზრუდა. ანუ ეს არ არის უცხო პლანეტელი. არ ვიცი, არ ამგონია უცხო პლანეტელი. ამ სახურავს ესე იყო და ქვა. აქ ესრო და ქვას. ხო, ღამე რა რო დავიძინებდით აგან. ვინ დაინახა კიდე? კიდე აგი ჩემი მეზობლები არიან, აგი ბიზაშვილები არიან, იმან დაინახა. ამასთან დადიოდა ფანჯრები დაუნდრო. ესე იგი, ეს მოჩვენება არ არის. არა, არა, მოჩვენება. ნამდვილი ადამიანია, რომელიც შეიძლება დაიჭირონ. ხო, კი შეიძლება, კი. ვერ დაიჭირეს, რატო ვერ დაიჭირეს? ია, ისე უეცრად ხრება. აპლიკაცი დაძლევდა. როგორ ხრება? თუ ის ადამიანია. ეხლა მე რაც არ უნდა ვიხტუნაო, უცბად ვერ გავქრები. მე ვარკვევ იმას, რომ ეს ადამიანია თუ უცხო პლანეტიდან ჩამოსვა. აკალი აგერ აკვაიროვა, აკალი დევინახი ასე ჩაცკული თავხაციო ეკა. ტელეფონზე თავხაში პატარა მამერები ახან მომანათა გევედი იქით მომანათა და რა მოგანათათ? ბატარეა უკავია ხელში ეკავა და მე სულ დადის ბატარეა და აგეს ვაშინოთ ბატარეიანი კაცი მოდის და ძინავს საოცარი სისწრაფით. აი მე და ჩემი მეუღლე ვიყავით სტუმრად.
აი იმათთან რო იყვნენ იქ უკან ხეებთან იყვნენ დაინახეს პატარები. იქიდან რო გამოიქცა ფეხის ხმა იყო იქ ჩემი მეუღლე ელოდებოდა და უკვე ვეღარ და ეს რა ყაი და კინაღა მომკლა აგერ აკანე და თქვენ არ ესროლეთ მერე? რა მქონდა ლოგიკში? ხოლა მოარტო მაგრამ არის. მე მაგ დანანახი დავინახე 4-ში. მართლა ცოტა გძელი ხელებია? ხო, ცოტა სუსტი კაცი იყო, ბიჭი იყო რა, ახლა რო შეხედე შორიდან დავინახე გამე. სახე როგორია? სახე სუსტი სახე ქონდა, ასე ცოტა გძელი ცოტა. სპეციალურად ხო არ არის? ვიღაცა მოდის რო ან შეგაშენოთ ან რაღაც. რა ვიცი, ახლა ხანი ახლო ახლო მოსახლეობა რა და ჩემი შესაძინებლად საიდან მოდის ამის შორიდან, არ ვიცი. ყარაულობდით გამე, ძალიან დიდხანს ყარაულობ, თელი ძალიან. პოლიციამ რა თქვა? პოლიციას ყარაულობდი და ვერაფერი ვერ შეფერდი. ა დაინახე ეს იმათმა? აი კი ეს რო. აი ეს რო, ეს მილიციის უბრალოდ ყოდა ამჯერავ მაგიო რაცა მოჩქეჩვენები ვინ რაღაცაა ასე გითხრა და თქვენ მოჩვენებები გაქვთ თქვენო? ხო და იყო ამ კაცო ვიღაცა იყო და ამ მილიციის უბრალოდ ხვა ესულა ბიჭებს და რა თქვა მერე? მერე გაგიჭდა კიდატრიალა რომ რაღაცა იყო და გეიქცა მე ხისტავი კი არა მაგ მე ადამიანებს კაროცი იყო და ეს მობრახუნება და თუმცა აბრახუნებდა კი კაც გააღებდა ამას რომ მოკეტავდა გააღებდა მოკეტავდა არაზოს არ შემოსულა სახლში არა. მე რადვილა თყვებით ესე რომ? რა ვიცი, შეიძლება სტატვია მე. სტატვია მე ხეთვე დაიწყო წუხელსაც იყო. ეხლა რომ გადმოხტეს. რა ხავთ როგორ გამკურცხლავ? მოკლედ ამ უცნაური კაცის ხვა მიჭირავს ხელში. შეგიძლიათ ეს ხვა რომ გამატანო? იგი როგორაც შეიძლება. მოკლედ ეს ხვა ძვირფასო ტელემაყურებლებო ისტორიული ხვა არის, რომელსაც ეს უცნაური კაცი ისროდა. ყოველ შემთხვევაში ამ უცნაურ კაცს ხელში ეჭირა ეს ქვა და მე წავიღებ ამ ქვას და ჩემი ქვის კოლექციაში დავდებ და ყველაზე კარგი ის იქნება, რომ აი ამ ქვას თუ გამოყვა ის უცნაური კაცი და მოვიდა ჩემთან, ეს იქნება სასწაული. თავიდან სან პირველად თქვენ ოჯახში მოვიდა? გვერდზე მეზობელთან. სანამ თქვენთან მოვიდოდა, ხო არ ფიქრობდით, რომ ცოტა ვერ არის მეზობელი კარგად ეჩვენებაო? ხო, გაგიწინე. იფიქრეთ. მერე სხვა მეზობელმა იფიქრა თქვენზე, ესეც ვერ არის კარგი. ამბობენ, რომ აი იმ სახლში, ხის პატარა სახლში, სამნი ერთად უნახავთ და მართალია. ჩემი მეზობელი, ჩემი ბიძაშვილი, იმა დაინახა პატარი დაანათა ღამე და დაანათა, რომ სამი ადამიანი იყო ღამე. დაიცადე. ხო შეიძლება რომ შიგნით იყვნენ ახლა? წავედით. რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა. კარგად იყავით. რა ხდება, რა ხდება? ვაიმე, გადაიღეთ. ა რა მოხდა? რა მოხდა? აი ერთ წამში აი ეს რაც აქ ხდება, შეგროდნენ უცბა ძროხები და დაიწყეს ყმუილი. რა ხდება, არ ვიცი. რა მოხდა ეს, რას ნიშნავს? ნახე, ძაღლებს დაერივდნენ ერთმანეთს. დედა, რა საოცარია? თქვენ როგორ ხსნით? როგორ ხსნით? ხო. ერთი დარტყმული ადამიანია. აბა სამი იყვნენ იქო. მე რე სამი არ შეიძლება რო ვერ იყოს? სამი დარტყმული. არა, იმდენი იქნება. და სოფლის მკვიდრი იქნება თუ მოსულია? არა, მოსული ამდენს ვერ შეძლებს ბატონო. მოსულმა კი არ მე ვერ ვაგნებ ჩემს სახში უკან რო გადავდივარ ტყეში და ეხა მოსული ნამდვილად ვერ მიაგნებს იმ ტყეს უკან. სად უნდა იაროს და როგორ უნდა იაროს და სად უნდა გადახდეს ყველაფერი ზეპირად. ნუ ძალიან ახლობელია ბატონო. და ვერ გამოიცანით ახლა პატარა სოფელში ჭორი უცბად ვრცელდება. იქნებ ვინმე მთქვა რომ ეს არის, ეს არის, ეს არის. არის? ნუ არ ვიცი, მაგრამ რო რო თქვა, სავარაუდო პასუხი და ეჭვით ვერ ეტყვი. რა ვიცი, წარმატებას გისურვებ და მშვიდობას. გაიხარეთ.
Pato Andrei, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ გადაცემაში იღებთ მონაწილეობას, ჩვენთვის ჩამოხედით სპეციალურად. ჩვენ ახლა ვიმყოფებით კუმისში. თქვენ ბრძანდებით ფსიქოანალიტიკოსი, ბრძანდებით ფსიქიატრი, ხართ ნოსტრდამუსის დიპლომატი, გაქვთ ორდენი მიღებული, ხუთეულში ხართ როგორც ხირომანტი, მსოფლიო ხუთეულში და ალბათ მოგიხსენებათ, მე თქვენ გესაუბრეთ კუმისზე და საერთოდ საქართველოზე, მხოლოდ ერთ საკითხზე. ეს არის რეიკი, მოჩვენება, რომელიც ჩვენთან დადის. როგორც ხალხი ამბობს, რა სიტყოდით ამ საკითხთან დაკავშირებით? იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც რამდენიმე ადგილას მე ვნახე, ვფიქრობ, რომ აქ მასიური ფსიქოზი აქვს ხალხს. მაგალითად, ჩვენ როცა ვიყავით მარნეულში, იქ ერთი ბიჭი ამბობდა: მე ვნახე ის, შემდეგ აიხედა ზევით, პროცესი გაანალიზა, მერე თავის მეგობრებს გადახედა და თქვა: არა, მე არ მინახავს, მაგრამ ჩემმა მეგობრებმა ნახეს. მისი ქცევებისა და მიმიკების გათვალისწინებით მე მივხვდი, რომ ის ფანტაზიორობს, ხოლო დანარჩენებმა როლები გადაინაწილეს. ზოგს უბრალოდ კადრში მოხვედრა უნდოდა, ზოგი ვერც ხვდებოდა, რაზე ვსაუბრობდით. მოვიდოდნენ და მომენტალურად: დიახ, დიახ, ჩვენ ვნახეთ ის. ამ სიმაღლის იყო, არა ამ სიმაღლის. მათ საუბრებში სრულიად დენა იყო, არაფერი ერთმანეთს არ ემთხვეოდა. ხალხი იგონებს რაღაც ისტორიებს, შეიძლება ვიღაცამ სადღაც იხუმრა, შემდეგ ეგ სხვამა იტაცა და ასე გავრცელდა. საერთოდ საქართველოში დიდი ენერგეტიკაა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ადამიანმა მოიგონა თუ ეს არის მოჩვენება? აი, დააკვირდით ადამიანებს, ისინი თითქოს ვაკუუმში არიან. რაც უფრო უცნაური და დაუჯერებელი სიტუაციაა, მით უფრო დიდია მათი ემოციები. ჩვენ ვდგევართ ახლა ეპიცენტრში, კუმისში, სადაც ძალიან ბევრმა ადამიანმა, როგორც ისინი ამბობენ, დაინახეს რეიკი. თქვენ იგრძნობდით რამეს აქ, რომ რეიკი ყოფილიყო? მე აქ ვიგრძენი დადებითი, მშვიდი ენერგეტიკა, ისეთი როგორც ტაძრებშია. სხვა არაფრის თქმა არ შემიძლია, განა იმიტომ, რომ მე ის არ მინახავს. უბრალოდ მე ეს არ მჯერა. აი, ის ადამიანი, რომელიც აღწერდა, რომ მან დაინახა, არ იყო ნასვამი, ამბობს, რომ არასოდეს ფსიქიატრთან არ ყოფილა და არის ცოლშვილიანი ჯამრთელი კაცი, თქვა, რომ დაინახა შიშველი რეიკი, რომელსაც აქ კენგურუს სახე. მე ვფიქრობ, ეს გადაღლილობის, ჰალუცინაციების ბრალია, რომელიც შეიძლება რაღაც ფილმის ნახვის შემდეგ გაჩნდა. ან ვინმეს მონაკოლმა იქონია ზეგავლენა, მაგრამ ამ ყველაფერს არ აქვს სერიოზული სარჩული. ეს პოლიციამაც დაადასტურა. ეს არის რაღაც ფანტაზია, რომელიც გასკდა და გადაიზარდა მასიურ ფსიქოში. ვის ჭირდება ეს? თუ ამ რეგიონს ავიღებთ, მაშინ უნდა გავარკვიოთ, რა არის აქ განსაკუთრებული და ვინ შეიძლება მისით იყოს დაინტერესებული. გავადრო და ყველაფერი გაირკვევა. ჩვენ მივხვდებით, ვის რა მიზანი ჰქონდა, ვინ რა დაანგრია ან ააშენა. თქვენ გქონიათ პრაქტიკაში მსგავსი რამე? იყო ასეთი შემთხვევა იუგოსლავიაში. იქ ჩასულები იყვნენ უფოლოგები, პოლიციელები, კრიმინალისტები, ცნობილი სახეები. საბოლოო ჯამში ჩვენ ვერაფერი ვერ აღმოვაჩინეთ, მერე ეს ყველაფერი თავისით მიჩქმალდა. თუმცა საბოლოო ჯამში ის ტერიტორია გადაინაწილეს. როდესაც ამ ტერიტორიაზე შემოვედით, დავინახე ორი კატა. აქ მართლა რამე მისტიური რომ ხდებოდეს, ეს კატები ასე მშვიდად არ ივლითნენ. ეს პირველი. მეორე, ჩვენ დავინახეთ ძროხები, რომლებიც საძოვარზე იყვნენ და წამიერი რეაქცია ჰქონდათ. ცხოველები საერთოდ ძალიან მგრძნობიარეები არიან. რაიმე საგანგაშოს აქ რომ ადგილი ჰქონდეს, ჩვენ ამას მივხვდებოდით, მაგრამ ეს მხოლოდ მასიური ფსიქოზია. სვარაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად იმყოფება კუმისის ტბაზე. ამ შემთხვევაში ჩვენ რეიკს არ ვეძებთ. აქ უცნაური ამბავი ხდება. უცნაურობა გამოიხატება იმაში, რომ თურმე კუმისის ტბასთან თქვენ ხედავთ, ჩემს უკან ხეა, აქ ამოჰქონდათ ნავთობი. კომუნისტების დროს ეს დანადგარი მუშაობდა და ამოდიოდა გაზი. აქ ძალიან ბევრ ადგილას არის ახალი კარიერები გაკეთებული, აქ ბევრ ადგილას არის ახალი აი ესეთი ამის მსგავსი დანადგარები და ამბობენ, რომ აქ არის ნავთობი, აქ არის გაზი. და საინტერესოა ის, რომ რეიკის ამბავი ნეტავ ამ გაზის, ამ ნავთობის გამო ხომ არ მოიგონეს, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც ყვებიან რეიკზე, მოჩვენებაზე, არაფერი კვალი არ ჩანს და რჩება გამოუცნობად. აქ ამ ტერიტორიაზე მართლა მოჩვენება, მართლა რეიკი, თუ
ნავთობისთვის უნდათ რომ ეს ადგილი შეისყიდოთ. ამას მომავალი გვიჩვენებს, ვნახოთ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გეუბნებით სიმართლეს და სხვა კურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად თქვენ ბევრ საინტერესო ამბავს გიამბობთ. გიორგი, თურმე კუმიში არის საბადოები, ნუ ერთ-ერთი ვერსია რომ აი ამ საბადოების გამო ხალხს აშინებენ რომ იაფად იყიდონ მიწები. რამდენად სიმართლე შეეფერება? სიმართლე დაამდულებით ვიცი რომ ნათობი არის უკვე კუმიში რამოდენიმე წლების უკან აშენ და ჭაბურღილები დადგეს უფრო სწორად. ამოვიდა ნათობი, შემდგომში დაილუქა და რა მიზეზით დაილუქა, რატომ დაილუქა არ ვიცი. მაგრამ არის ნავთობის ოფლებში არის რამოდენიმე ადგილები, სადაც მე მგონი ეხლა ხდება, არ ვიცი იმდენად შეხება არ მოხს, მაგრამ აი ეს ერთ-ერთი ადგილი არის. ეხლა ჩვენ მიმყოფებით, კომუნისტების დროს მუშაობდა, ხო? და აქედან ამოდიოდა გაზი? აქედან ამოდიოდა გაზი. შესაძლებელია ეს რეიკებიც, ვითომ და შემოშვებული იყოს იმის გამო, რომ ხალხი გაიხიზნეს, მაგრამ რამოდენიმე იყო, რომ ხალხმა გაყიდეს ნაკვეთები ძალიან. ზრაღის აქ სახლი? ეხლა დავი შეიძლება 10000-ში წიყიდოთ სახლი. მოდი მე ვიყიდი ვიქნები ამ რეიკის არ მეშინია. ტებიან ხალხი ხიზნებიან, შიში აქვს კიდე რეიკი. აი იმასაც ამბობენ, რაღაცა წურთნებიაო და შესაძლებელი არის კი ბატონო წურთნებს გარდა. მაგრამ თქვენ გაქვთ ეჭვი რომ ეს არის იმიტომ რომ მიწები გაიყიდოს იაფად და ნავთობის გამო? რა ვიცი, დრო გვიჩვენებს ამას ყველაფერს, დაველოდოთ მოვლენებს, დაველოდოთ. მე ველოდები რეიქს, არ მეშინია, რა ვიცი. კარგი, დიდი მადლობა, ჩემო კარგო. ეს ყველაფერი იყო ფაქტები უკომენტაროდ. ამ თემის ირგვლივ კი ახლა ისაუბრებს მოწვეული სტუმარი ევროპიდან, ფსიქიატრი, ფსიქოთერაპევტი და ხირომანტი ანდრეი ლომაისკი. ბატონო ანდრეი, თქვენ ბრძანდებოდით ჩვენთან ერთად, გააკეთეთ კომენტარი ადგილზე, მაყურებელმა ნახა ამის შესახებ და ეხლა კიდევ ერთხელ თუ შეიძლება განგვიმარტოთ რა არის ეს ყველაფერი, რა ხდება აი იმ ადგილებში რაც თქვენ თქვენი თვალით ნახეთ. მე ვაკეთებ შემდეგ დასკვნას და ვფიქრობ რომ ეს იყო ადამიანი რომელსაც ჰქონდა გარკვეული ფსიქოლოგიური პრობლემები და ამასთან ერთად ფლობდა გარკვეულ ენერგეტიკას. ის რომ ცხოველებს ასეთი რეაქცია ჰქონდათ, ეს კიდევ ერთხელ ამყარებს ჩემს ეჭვს. როდესაც ადამიანი არის ამ მდგომარეობაში, მას სულ სხვა ენერგეტიკა, სულ სხვანაირი ძალა გამოუმუშავდება. თუ ამ ადამიანს ცხოვრებაში აქვს მწვანე თვალები, მაშინ მისი თვალები ღამე ფოსფორისფერი ხდება და ასხივებს. ამიტომ გვითხრა რამდენიმემ რომ მას წითელი თვალები ჰქონდა. ამ ყველაფერს ჩვენ სულის მოლეკულას დიენტის უწოდებთ. მსგავსი რამ სასაფლაოებზე შეინიშნება და ახასიათებთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც გამოირჩევიან დიდი აგრესიით და ფსიქიკური აშლილობით. ასეთი ადამიანები სწრაფადაც გადაადგილდებიან. ჩემი ვერსია ამ ეტაპზე სწორედ ეს არის. ესე იგი, თქვენ ფიქრობთ, რომ ჰიპნოზი შეუძლიათ მათ გაუკეთონ ცხოველებს? ეს არ არის ჰიპნოზი. უბრალოდ მათ შეუძლიათ შოკურ მდგომარეობამდე მიიყვანონ ისინი. ეს შეიძლება ცხოველიც იყოს და ადამიანიც. მდგომარეობა შეიძლება გაგრძელდეს 1 საათი ან 2 საათი, შეიძლება 1 კვირაც კი. ეს ენერგეტიკის ზეგავლენის მოხდენაა. აი მაგალითად დააკვირდით გველის მაგალითს, ავიღოთ ანაკონდა. ჩვენ შეიძლება მას არც კი შევეხოთ, უბრალოდ შორიდან ან გვერდიდან ვნახოთ ის, მაგრამ ჩვენზე მას ზეგავლენის მოხდენა მაინც შეუძლია. ადამიანები, რომლებიც აღწერენ აი ამ მოჩვენებას სხვადასხვა რეგიონებში, მარნეულში, კუმისში, სამტრედიაში, ყველა სხვადასხვანაირად ხედავს. ეს ერთი ადამიანი დადის ყველგან? ეს თქვენთვის შეიძლება შოკია, მაგრამ ასეთი ადამიანები ჩვენს ირგვლივ არიან. მათ პიროვნულად კონკრეტული მიზნები არ გააჩნიათ, უბრალოდ გადაადგილდებიან. ამიტომ ისინი შეიძლება ნებისმიერ დროს ნებისმიერ ადგილზე გამოჩნდნენ. ეს როგორ? ანუ ის თვალყურს ადევნებს რაღაც ადგილს, რაღაც მოვლენას. შეიძლება ეს მას ვიღაცამ დაავალა, რომ ქაოსის შექმნას ადგილობრივებში. შესაძლოა ვიღაცას ეს ტერიტორია, ეს მიწა უნდა. კარგად მოფიქრებული გეკმაა. მე მქონია ასეთ ადამიანებთან შეხება და გეტყვით, როგორ უნდა გამოვარჩიოთ ისინი, თუმაც სწრაფი შიზოფრენია აქვთ. ეს შეიძლება იყოს სპორტული, შინაგანი, როცა ადამიანმა საკუთარ თავს წარსულში რაღაც ვერ დაუმტკიცა, როცა ვინმეზე ძალიან არის გაბრაზებული და ამიტომ მასში მოზღოვებულია შინაგანი იმპულსები, რომელიც ამ ფორმით იჩენს თავს.
მაგრამ გასარკვევია ეს ყველაფერი ნამდვილად ნახა თუ არა იმ ხალხმა, რომელიც მასზე საუბრობს. ჩვენ მათ ვეკითხებით, თქვენ ნამდვილად ნახეთ ის? ისინი პასუხობენ: დიახ, ჩვენ ნახეთ ის. მერე დაფიქრდებიან და გვეუბნებიან: არა, ჩვენ პირადად არ გვინახავს ის, მაგრამ სხვებმა ნახეს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ჩემი შეფასებით ისინი ნამდვილად არსებობენ. უფრო მეტიც, ისინი ჩვენ შორის არიან, დადიან ჩვეულებრივი ტანსაცმელით, მაგრამ ჩვენ მათ ვერ ვამჩნევთ, ვინაიდან ჩვენ ყველას ჩვენი საფიქრალი, ჩვენი პრობლემები გვაქვს. მე არ ვფიქრობ, რომ არსებობს შიშის მიზეზი. ასეთი ადამიანები, მოდი მე მათ ადამიანებსაც არ უწოდებ, რადგან მათი ტვინი უკვე სხვანაირად არის მოწყობილი. ისინი მარტო ჩემი თანშენით კი არ არიან დაინტერესებულები, არამედ მათ საზოგადოება, მასა აინტერესებთ. პირველი ვარიანტი, მოუყვები იუგოსლავიის მაგალითს. იქ დაინტერესებულები იყვნენ ტერიტორიით, ვინაიდან იმ მიწაზე სამხედრო ბაზა იყო გაშენებული და უნდოდათ მოსახლეობის აყრა. აი თქვენს შემთხვევაზე მე ვერაფერს ვიტყვი, არ ვიცნობ ამ ტერიტორიას, მე არ ვარ პოლიტიკოსი, მე ექიმი ვარ. სად ცხოვრობენ? ასეთი ადამიანები არსებობენ. ისინი შეიძლება იყვნენ ამ ქალაქში, შეიძლება ასკეტური ცხოვრებითაც ცხოვრობენ, შეიძლება სოფლად არიან. ისინი ისე ესალმებიან მეზობლებს, როგორც ჩვენ, მაგრამ დროის რაღაც მონაკვეთში მათ ეწყებათ ფსიქიკური აშლილობა. ჰგონიათ, რომ გმირები არიან, ხდებიან აგრესიულები. თქვენ ბრძანებით ფსიქიატრი, ძალიან მაინტერესებს ის ადამიანები, რომლებიც ხედავენ, ეჩვენებათ თუ გაუგიათ, ისინი იღებენ შოკს. მე მინდა გირჩიოთ, განსაკუთრებული სიფრთხილე და ყურადღება გამოიჩინეთ მაშინ, როცა მთვარე ხდება სრული. ეს მათთვის იგივეა, რაც ჩვენთვის სეზონური ცვლა, მაგალითად ზამთრიდან გაზაფხულზე გადასვლა, რამაც ნორმალურ ადამიანშიც კი შეიძლება გარკვეული ცვლილება გამოიწვიოს. ჩემი აზრით, ეს ყველაფერი დიდხანს არ გაგრძელდება, ეს მაინც დროებითია. მან ზუსტად თვითონაც არ იცის, რა უნდა. მისი ხშირი გადაადგილება ამაზე მეტყველებს. ისინი შეიძლება იყვნენ ჩვენ შორის. როგორ შეიძლება გამოვარჩიოთ? შეიძლება ვიყო მე. პირველი ნიშანი ასეთი ადამიანების ამოსაცნობად არის გრძელი ცერათითი, რომელიც რთული დასამუშავებელია. მათ ხელის ამ ნაწილში პატარა წამონაზარდი აქვთ. მე არა ვარ ხო რეიკი? მაგრამ ჩვენ ხომ არ შევამოწმებთ ამას? ეს ყველაფერი ადვილი შესამჩნევია. გარდა ამისა, მათი საჩვენებელი და ნეკათითი ერთმანეთთან მჭიდროდ არიან დაკავშირებული. აი დააკვირდით ხელის გულს, აქ გადის ტვინის და გულის ხაზი. მათ შემთხვევაში ტვინის ხაზი აუცილებლად დაბლა ეშვება. ეს მისტიკა თუ სხვა რამე? მე არ მესმის მისტიკის, მე ექიმი ვარ. ხირომანტია რაში შედის? მისტიკაში თუ მეცნიერებაში თუ რა არის ეს? მე არ ვიცი. არსებობს ციგნური ქირომანტია, არსებობს ტექნიკური ქირომანტია. ტექნიკური ქირომანტია ავლენს ადამიანში შინაგან სამყაროს, მის ხასიათს, დაავადებებს, შინაგან პოტენციალს, ენერგეტიკას და ასე შემდეგ. თუ შეიძლება გამოვიცნოთ, ჩვენ ჩვეულებრივმა ადამიანებმა პოლიტიკოსები იტყუებიან თუ არა? დააკვირდით პოლიტიკოსებს. მათი ნეკათითი კომუნიკაციის სიმბოლოა. აქ ამ ხელის გულზე პატარა იქსია. თუ ეს იქსი ხელის შუაგულისკენ არის, მაშინ ეს ადამიანი ქურდია. თუ ნეკათითისკენ იხრება, მაშინ ის მატყუარა და ინტრიგანია. პატიოსანი პოლიტიკოსი? კი, ალბათ არსებობენ. როცა თქვენ ტელევიზორში უყურებთ ადამიანები როგორ მოძრაობენ, თქვენ შეგიძლიათ დაახასიათოთ ის, ან გამოიცნოთ როგორია ხელების მიხედვით ან ჟესტიკულაციის მიხედვით? კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია და ამის ამოცნობა ხდება ადამიანის თვალის გუგის მოძრაობით. მე გასწავლი ახლა სქემას, რომელსაც ადამიანები ყურადღებას არ აქცევენ. მაგალითად, დაუსვით ვილმეს შეკითხვა: შენ რას ფიქრობ ამაზე? რომ შენ პირდი იმ თემაზე რას აპირებ? და შემდეგ პირველივე წამებზე დააკვირდით მათ მზერას. მზერა მარცხნივ და მაღლა იტყუება, მზერა მარჯვნივ და მაღლა თხსავს. ეს ფსიქოლოგიური მოცემულობაა. ამით შეგიძლიათ დაადგინოთ მათი დამოკიდებულება სამყაროზე, გაიგოთ ვისზე რას ფიქრობენ. თვალის გუგა, წარბები, ტუჩის დაბოლოება, ყველაფერი ჩართულია ამ საქმეში, ყველაფერი ინფორმაციის წყაროა. მე მინდა, რომ ხალხს ურჩიოთ თქვენ, თუ როგორ არ უნდა გახდნენ ისინი მანიპულაციის მსხვერპლი, რას მიაქციონ ყურადღება, რა უნდა გააკეთონ ამისთვის, და მე მინდა მათ მიიღონ რჩევები ანდრეი ლომაისკისგან. აი მაგალითად, ჩვენ საუბრობთ რაღაც მნიშვნელოვანზე და გულწრფელად ვიზიარებთ ერთმანეთს. ეს ყველაფერი აისახება ჩვენს სიმშვიდეზე. ჩვენ ამ დროს ერთნაირადაც კი ვზივართ, ეს ავტომატურად ხდება. აი მაგალითად, შენ ხელები გაქვს ასე, მეც დაახლოებით ასეთნაირად ვზივარ. მაგრამ როგორც კი ჩვენ შორის ხდება გაუგებრობა, მომენტალურად ირღვევა ეს დინამიკა და ჩვენ უკვე განსხვავებულ პოზებში ვზივართ. მე ერთი რჩევა მაქვს ადამიანებთან.
Ari picrot imaze tu ratom guitres es ase. Ratom shemokhedes ase da ase shemdeg. Vinaidan nebismieri echvi chven tviton guangrevs. Agamartet kedeli da ar miset adamianebs manipulatsiis sashualeba. Kartvel maghurebas tu shegidliat rame utkhrat. Me qvela gadatsemashi vambob. Giqvardet siqvaruli. Rotsa adamians uqvars siqvaruli, mashin mas aqs netari khana. Is ar dardobs araperze. Is amtskhorebashi ar aris moqenili. Ar დაიბოღმოთ სხვისი წარმატებით. Ასეთ შემთხვევაში თქვენ ცხოვრებაში ბევრი ბედნიერი მომენტი იქნება. თქვენ უფრო ხშირად აიხედავთ ზემოთ და იტყვით მადლობა. და მთავარი კითხვა, რომელიც ძალიან მაინტერესებს მეც და ჩემს მაყურებელსაც. მე ნორმალური ვარ. გია შენ სავსებით ნორმალური ადამიანი ხარ. თქვენ ასხივებთ სიკეთეს, სიყვარულს. თქვენში დიდი სულიერი პოტენციალია. თქვენ დადებითი ენერგია გაქვთ. ეს მშვენიერია. Მე არ უყურებ თქვენ საქმეს, ბიზნეს, ტელევიზიას. მე გიყურებ პირადად თქვენ. როგორი ხართ თქვენ ჩვენს გარეშე? და ეს კარგია. ამ ყველაფრის გარეშე ჩათვალეთ, რომ ადამიანები უკან დგამენ ნაბიჯებს. ზითხას დაჩებით საქართველოსში? არა, ამ ჩამოსვლაზე არა, მაგრამ ვფიქრობ მეუღლესთან ერთად ახალი წლის შემდეგ ჩამოვალ და აქ არა კაბინეტს, არამედ რეალურ კლინიკას გავხსნი. თქვენი მიმართულება პაციენტებთან მუშაობის რას აკეთებთ? ფსიქოლოგია. ხელისგულზე ხაზების შეცვლა, კორექცია, სხვადასხვა დაავადებები, დიაბეტი, დისკოზი, ადამიანის დეპრესიიდან გამოყვანა. სხვათა შორის ამ მიმართულებით ახლა სერიოზულად მუშაობ. ადამიანებმა დაცემის შემდეგ ადგომა უნდა ისწავლონ. მე შევეცდები, რომ სწორედ ეს ვასწავლო. მოკლედ, უღრმესი მადლობა. მადლობა, გია, მადლობა.